და ამის აწყობა ამ პროცესის, ხო, გლობალური კომპანიის, რომელიც საქართველოში იქნება. შესაძლებელია. აი ესეთი რობოტი რამდენ ხანში შეგიძლია რომ შეიძინო 4000 ლარამდე. ჩანაცვლებაზე ბევრი იყო საუბარი, მაგრამ რეალურად ეს არის. წარმოიდგინე, ხელოვნურ ინტელექტს რა შეუძლია. მთელი ადამიანების დატაბას შეუძლია წავიდეს და იქ საუკეთესო აბოიყოს. თან წელს არის დაგეგმილი ამდენი წლის მე ახალი ვიზიტი თვარეზე. ქვეყნის განვითარების ხედვა, როგორც ასეთი მე არ მაქვს დროს. ქვეყანასთან არ არის ჩემთვის დაკავშირებული, ეს არის ადამიანებთან. უნივერსიტეტები არ არის მთავარი. აქტიური მეწარმოები, რომლებიც სულიან სამყაროს, არიან ძალიან ცოტანი. TechCrash's podcast-ით გიბრუნდებით შემდეგი ეპიზოდი და დღეს გვექნება ყველაზე ანტრეპრენერული, ყველაზე ტექნოლოგიური გადაცემა, იმიტომ რომ ჩვენი სტუმარი არის დავით ჩეჩელაშვილი, ტექ ანტრეპრენერი და part-time ინვესტორი. ის არის ძალიან დაფუძნებელი. დათო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. ჩვენ ერთი წელია ფაქტობრივად რაღაც სხვა მომენტში გვინდოდა რომ შაგვეწერა, მაგრამ მე მგონი ყველაზე კაი დრო არის. იმიტომ რომ ეხა გასულ თვეს ვიყავით CS-ზე, კალიფორნიაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ კონფერენციაზე მსოფლიოში ტექნოლოგიების მიმართულებით, თორე მაგრამ არა მხოლოდ პრინციპში და იქ ვნახეთ უამრავი ტექნოლოგია, რომელიც წინაპირობაა იმ მომავლის, რომელიც შესაძლებელია დადგეს. და საშუალება გვექნება რომ ფაქტობრივად ამ პოდკასტში გავაარჩიოთ ეს ყველაფერი და თან ჩვენთან გადაცემაში ასევე სტუმარი არის ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი, ბრძოლის კადრები ალბათ გექნებათ ნანახი, ჯერჯერობით სახელი არ გვაქვს მოფიქრებული სხვა შორის და შეგიძლიათ თქვენი ვერსიები დაწევათ კომენტარებში, ვნახოთ როგორ სახელს შევურჩევთ. ტროფეი წამოიყვანე. წამოიყვანე, ხო. იდეაში მანამდე ქონა გათვლა რომ მანამდე შეგვეძინა უკვე, იმიტომ რომ ბაზარზე იმითის რობოტები რომ დაამარცხე ის წამოიყვანე. მაშინ შეიძლება მაგის ბიძაშვილია და იმედია გულში არ აქვს ჩადებული ან კლაუდში მაინც. და ნახოთ, ეხლა ვავარჯიშებთ რაღაცებს ვასწავლით, იმიტომ რომ ეს არის educational ვერსია, რამდენიმე ტიპის ვერსია არის ხოლმე. ძირითადად showcase-ია ყველაზე ესეთ ბიუჯეტური ვერსია, რომელსაც უკვე გაწერილი ფუნქციონალი აქვს და showcase-ების თქმა უნდა გამოდგება, თუმცა ეს educational ვერსია საშუალებას გვაძლევს რომ developer mode გქონდეს და ჩვენ თვითონ დავატრენინგოთ, ვასწავლოთ, მას შორის ისაკი არის ასე omniverse ან ვირტუალურ სამყაროში ჩვენ შეგვიძლია მილიონი სიმულაცია შევქმნათ, დაცემი, სხვა პროცესებში როგორ მოიქცევა ეგ სიმულაცია და საბოლოო ჯამში ყველაზე კარგი კოდი წამოვიღოთ იქიდან. მაგრამ ამის გარდა სხვა შორის motion capture-ითაც ტრენინგდება. ამ შეგვიძლია motion capture-ი ჩაიცვა და ადამიანი რასაც გააკეთებს იმ მოძრაობებზე, რასაც ამის სახსრის დახრის და მოხრის კუთხეები მოგცემს, ის შეუძლია რომ გაიმეოროს და ისწავლოს. ეგეთი საინტერესო რაღაც არის. ძალიან მაგარია. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადო რომ მომიწვიე პოდკასტში და კაი ხადი გადავნებ თვალყურს და ძალიან მომწონს რაც აკეთებ, განსაკუთრებით რობოტიკსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეხლა რო შევხედოთ მომავალი, ეხლა ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალი ეს არის. და მე მგონი სწორ დროს ახარ შენ და თან მოგწონს ეს საქმე და რამდენიმე წელიწადში უკვე საქართველომდეც მოვა ეს ყველაფერი გარდაუვალია, ხო? და CS-ზე ალბათ დაინახე რომ უკვე აქ არის ეს მომავალი და ბევრმა, რა ვიცი, არც იცის, ბევრი კიდე ჯერჯერობით AI-ზე ლაპარაკობს, იმიტომ რომ AI გასაგებია რომ სალაპარაკო არა არის, მაგრამ AI ამასთან შეჯვარებული და სხვა სფეროებთან შეჯვარებული ეს უკვე სხვა დონეზე ასვლას ნიშნავს. კი, ეს ფაქტობრივად ადამიანის, ჩანაცვლებაზე ბევრი იყო საუბარი, მაგრამ რეალურად ეს არის AI-სთან ერთად. ის რაზე შეგვიძლია მართლა ვისაუბროთ, რომ რეალურად ჩანაცვლება შეიძლება მოხდეს რაღაც კონკრეტული პროფესიების, თორე AI რა თქმა უნდა ფუნქციონალ თულია, ხელსაწყოა პროგრამირების და ძალიან ბევრ რაღაცაში გამოიყენება, მე პირადად ძალიან ხშირად გამოვიყენებ ხოლმე, თუმცა ეს უკვე სხვანაირი საფრთხე შეიძლება იყოს წყალებში რა, მაგრამ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. და ისვის ასეთი კითხვა ხო, რატომ ეხლა ალბათ დაინტერესებს შენ მაყურებელს, რატომ ეხლა ხო, რატომ ლაპარაკობთ ეხლა იმაზე და ბევრმა ალბათ არ იცის რომ რაღაც როდის იყო მარტში თუ თებერვალში 2004-ში ძალიან დიდი breakthrough მოხდა მათემატიკური რა, ეს მორავეკის პარადოქსი რაც არის, რომელიც მორავეკის პარადოქსი არის ის რომ ხელოვნური ინტელექტი აი ესეთ რთულ საკითხებს უფრო მარტივად აგვარებს, ვიდრე მარტივ საკითხებს, რა ვიცი, პიცა გააკეთოს, ამოძრავოს ხელები, აი მას იმდენივე processing power იჭირდებოდა, რაც იმაზე რომ რა ვიცი, რაღაც განტოლებები ამოხსნას და რაღაცა და ეს მოგვარდა თეორიულად და დაჭირდა აი რამდენი წელი გავიდა იმის მერე და გავიდა 2 წელი ფაქტობრივად, თითქმის 2 წელი. და 2 წელი რომ გავიდა უკვე ხედავთ პირველ შედეგებს აი ამის.
ძალიან და ეს სწრაფად არის ხდება. ძალიან ეს როგორც AI-ის აფეთქება მოხდა 2023 წლისთვის, იმიტომ რომ ხა ნუ ვიცით რომ AI ძალიან დიდი ბევრი წელია მუშავდება, მაგრამ აი OpenAI-ი რო უკვე სამომხმარებლო ბაზარზე გამოუშვა უკვე როგორც ხელსაწყო და როგორც რაღაც გამოყენებისთვის ხელმისაწვდომი პროდუქტი მე უკვე ძალიან დიდი აფეთქება ვნახე და დღესდღეობით უამრავი ხელსაწყოა რომელიც OpenAI-ის Gemini-ის სხვა API-ებზე დაფუძნებული და რაღაცა თავის ადგილს პოულობენ ყოველ შემთხვევაში და აი ბოლო 2 წელია ფაქტობრივად ზუსტად რომ ეს რობოტიკაც ძალიან წამოვიდა ხო? on წამოვიდა რა ტექნოლოგიებს საერთოდ ახასიათებს ეს შეიძლება რა ვიცი 50 წელი 60 წელი იყოს ეგრეთ წოდებული gestation period-ს ეძახიან და ხელოვნური ინტელექტთან იგივე ხელოვნური ინტელექტთან ეხლა მე ამ კორპუსში კი არა GPI-ში 90-იან წლებში მუშაობდი დისერტაციაზე და გეს რაზე მუშაობდი ხელოვნური ინტელექტი ხო Lisp-ზე ვწერდი ამ პროგრამებს მაშინაც იყო ხელოვნური ინტელექტი ხო neural networking backpropagation მეთოდები და უბრალოდ აი ამან ხო ახალი რაღაცის აღმოჩენამ ჯერ ერთი ეს breakthrough მოახდინა და მე უცებ ესეთი რაღაცები ხდება ხოლმე უცებ დღემდე არსებობს ხალხი რომელიც სკეპტიკურად არის AI-ის მიმართ განწყობილი იმიტომ რომ რა წავიდნენ სცადეს ეს უფასო ვერსიები OpenAI ChatGPT რაღაცა სცადეს რაღაც სისულელე უთხრა სისულელე უპასუხა მაგრამ არის ის რომ ფასიანი ვერსია განსაკუთრებით ბოლო რო გამოვიდა ეხლა თებერვალში რომელიც კოდექს 3 კოდექს 3 და იმისი რა ქვია ანთროპიკის ის ხო არის ის მაგან ხო ის ხო არის ის რომ უკვე იმას შეუძლია რა ვიცი თელი ანუ შენ შეგიძლია უთხრა რომ დამიწერე ეს წახვიდე და ის უკვე დაწერს გატესტავს და რაც თავარია taste-ი აქვს უკვე ანუ რო გატესტავს user interface უკვე შეხედავს როგორც არა რობოტი არა ადამიანი და შენ მე დაგიძახებს რომ მოდი აბა გატესტე ახლა შენ ნახე როგორია რა ისეთ რაღაცებს აკეთებს და ну რაღაც მომენტში დადგება რომ ყველა დაინახავს ამას. აი რაღაც მომენტში მე ეს YouTube-ს რო ვიწყებდი ერთ-ერთი მიზანი ეგ იყო რა უბრალოდ რაღაცა კითხე და გიპასუხა კი არა რასაც Google-ის გააკეთებდი უბრალოდ მაგის გამარტივებული ფორმა კი არ არის ხა AI ხო აი ეს როგორც ხელსაწყო აი პირობითად რა ვებსაიტის შექმნიდან დაწყებული ნებისმიერ რთული პროგრამული თუ საინჟირო დავალების შესრულება ძალიან მარტივად შეუძლია და ეს დავალების შესრულება უკვე აგერ რობოტიკაშიც ძალიან მარტივად გადმოვიდა და წარმოვახსენე რომ AI-ით ტრეინინგდება უკვე ძალიან ბევრი სიმულაცია კეთდება და ხო მან კიდე საინტერესო ბევრი ეს მიმართულება რომელსაც აუცილებლად ვისაუბროთ. ძალიან ხშირად წეგან თქვი რომ სკეპტიკურად უყურებსო რა და რაღაც მომენტში იყო ხოლმე ყოველთვის რომ ეს AI არის hype თუ მართლა რეალური მომავალი. იგივე რაღაც ხდება უკვე რობოტიკაზეც რა ეს არის hype რომ ინვესტორები მოიზიდონ და ბევრი ფული ჩაადებინონ სტარტაპებში თუ მართლა შეიძლება რომ იმ აქმებით სამომხმარებლო ბაზარზე ისეთი მოცულობით და ისეთი წარმატებით გამოვიდეს ეს რობოტები და მართლა ადამიანებში რაღაცეები გამოიწვიოს, ანუ დიდი ცვლილებები მოხდეს დასაქმების ინდუსტრიაში მათ შორის, თუ უბრალოდ არის hype. ან შენი აზრით როგორ არის ეს ყველაფერი? ერთ საინტერესო ისტორიას მოგიყვები. ისტორიას რა ჩემი ბექგრაუნდიდან ალბათ იცით რომ კაი პერიოდი ჩემი ცხოვრების ლოს-ანჯელესში მაგ გატარებული კინოინდუსტრიასთან ახლოს ხო ტექნოლოგიების 3D იქ არის და ну ზოგიერთ მსახიობს ვიცნობ, იმიტომ რომ ისინი არიან ეგრეთ წოდებული ტექნოლოგიურად მოწინავე ხალხი არიან. მათ შორის შედის Matt Damon და ისე რა ქვია, Ben Affleck. არ ვიცი გიყურებია თუ არა პოდკასტზე იყვნენ ცოტა ხნის წინ Rogan-თან. აუ არა Matt Damon ძალიან საინტერესო გირჩევ რომ უყურო რა. და იქ ახსენეს ეს არის მოწინავე ხალხი ჰოლივუდში. ანუ ამაზე მოწინავე სულ რამოდენიმეა რა. კლუნიც მოწინავეა ამ ტექნოლოგიებში. იმიტომ რომ მე ხო ტექნოლოგიებში ვიყავი და აქედან ვიცნობ, იმითომ ვიცნობ მაგათ. და პოდკასტში ჩამოვარდა ლაპარაკი ხელოვნურ ინტელექტზე. ჰოლივუდში. და ჰოლივუდსაც ცვლის. ნელა, მაგრამ ცვლის. და ეს რაღაცა მოიყვანა. მე მგონი Ben Affleck იყო, ხო? რომ ეს ძირითადად hype-იაო, AI-იო. ანუ ისე ცუდად არ თქვა, რაღაც ნაწილი ცხადია hype-ია. ხო, იმას ზუსტად შენ რაც ახსენე რა, ეხლა იმიტომ გამახსენდა რომ ინვესტორები რომ მოიყვანონ რაღაცაო. მაგრამ სინამდვილეში მე მგონი ამას გულისხმობდა, რომ უბრალოდ გაცილებით ნელა მოხდება, ვიდრე ზოგიერთი იძახი. და ეს არის რა, ანუ არა იმას კი არ გულისხმობდა, რომ ეს სისულელეა და არაფერი, ანუ იცის კარგად რა შეუძლია, მაგრამ ეს hype-იაო. და Matt Damon-ი ჩაერთო ამ დროს და მოყვა ესეთი ისტორია. ეს არის ძალიან სასაცილო მომენტი ცოტა, იმიტომ რომ Matt Damon-მა მოყვა ფილმი იყო ასეთი რა ერქვა იმას, მე კარგად ვერ ვერკვევი იმაში, UFC-ის ფაიტერი იყო ცნობილი, მარკო თუ რაღაცა. და იმას გადაიღეს ფილმი, სადაც Dwayne Johnson-ი მუშაობს, ისე თამაშობს. ხო. და ერთი სცენა არის იქ ჰოსპიტალში, არის ნანახი გაქვს ეს ფილმი თუ არა.
სადაც იქ ანუ მოკლედ ამ UFC fighters revolt ცხოვრებაში კოკაინის პრობლემები რაღაც და ბევრი პრობლემები ჰქონდა რა, broken ტიპი იყო და ეს Wayne Johnson-ი აი ამ overdose-ის შემდეგ მოდის მეგობარი მასთან და აი რაღაც სცენარი ძალიან მაგარი და მადენონი ყვებო რომ ძალიან დამაინტერესა ეს სცენარი როგორი თამაშია ასე Dwayne Johnson-მაო და რაღაც მომენტში შევხვდი და ვკითხეო და ეს Dwayne Johnson-ი უყვება რომ ეს სცენა რო იყო გამახსენდა ბავშვობაო მამა ჩემი გამახსენდაო დედა ჩემი რომელიც ისა ისა სიმსიმე ქონდაო და აი ესეთი ის გააკეთაო რა რომ გავიგეო და ეს მოყვა და ბოლოს დააყოლა რომ what fucking gay I can do it რა ორი დააყოლეს რა მაგრამ საქმე იმაშია რომ ზუსტად ეს შეუძლია ეს გააკეთოს იმაზე უკეთესად იმიტომ რომ ეს Dwayne Johnson-ი თუ წავიდა ბავშვობაში მოუწია წასვლაბაზე ხო მოიღო ესა და მე შეაჯვარა და ესეთი ის გააკეთა წარმოიდგინე ხელოვნურ ინტელექტს რა შეუძლია მთელი ადამიანების დატაბას შეუძლია წავიდეს და იქ საუკეთესო აბო იყოს საუკეთესო მომენტები ემოციური მათ შორის ხო აი მაგაზე იყო რაღაცა ერთ-ერთი 3-ზე იყო რომ შეუძლია თუ არა რობოტსო ადამიანური ემოციები გამოხატოსო რა და ანუ შეუძლია ხო შეიძლება მაგას ვერ გზნობს მაგრამ შეუძლია გამოხატოს და შენ გაგზომილოს რომ მას შეუძლია ამის გამოხატვის ანუ ეგ არის ხო მთელი იმაზე რომ ჩამოვარდა ლაპარაკი ჩვენ ლაპარაკობდით real robotics-ზე ხო ნახე საწყის ეტაპზე მართალია მაგრამ ხო გამოხატავს თითქმის რეალური კანი და თვითონ გამოხატავს ხო და წაკითხვა შეუძლია ემოციის და ეს არის წაკითხვა ხო მათემატიკური ამბავია რა ჩვენი რაღაცა ხო და ბევრი ადამიანი ესე მზაფრად არ უყურებს. ან შეიძლება ანუ ძალიან ოპტიმისტურად უყურებენ, რომ ანუ ემოცია არ ექნება. ხო, ემოცია თქო უნდა არ შეიძლება ვერ ექნება, ხო, ისე როგორც ადამიანი გრძნობს ამას, მაგრამ გამოხატვა შეიძლება იმაზე კარგად ვიდრე ჩვენ გამოხატავთ ხოლმე. მე მინდა რომ ანალოგიები ვისაქნა რა, იმიტომ რომ ახლა ერთ-ერთი მინუსი ცხადი ბევრია ამას, მე რომ რაღაც გარკვეული ასაკისა ვარ, მაგრამ რაღაც პლუსები აქვს და ერთ-ერთი პლუსი ის არის, შემიძლია უკან გავიხსენო რაღაცეები და ვნახო. ნებისმიერ ტექნოლოგიას აქ ესეთი რაღაცა სკეპტიკურად უყურებენ, იმიტომ რომ ყველა ძნელია დანახვა რა იქნება 10 წელიწადში, 20 წელიწადში. იგივე პერსონალური კომპიუტერი რო იყო, ხო? ისა Steve Jobs-ი რო გამოვიდა და ყველას ეკნებაო მაგიდაზეო, რამდენმა დასციდა. შავ-თეთრ ტელევიზიაზე ხო ვის რა თუნდაო ისა რა ქვია ფერადი ტელევიზია ან ხმავის რა თუნდაო smartphone-ზეც იყო Nokia-ს დირექტ აბსოლუტურად ძირითადად ადამიანებს უჭირ ან ერთეულები არიან რომლებიც თითქოს უკეთესად ოდნავ უკეთესად შეუძლიათ და ნუ ძირითადად როგორც ეს ხალხი გიჟები არიან ხო თავის კარგი ადაპტერების ინოვაციური ადამიანები მაგათ რაღაცნაირად შეუძლიათ უკეთესად მაგათაც უჭირთ სხვადია ძნელია მაგრამ ზუსტად ასეთი მასში ვარ ჩვენ და მე მგონი რა ვიცი მე ესეთი თეორია მაქვს ვისაც რა ვიცი ფანტასტიკა გიყვარდა ბავშვობაში მე მიყვარდა ფანტასტიკა და დეტექტივები და ისტორიული რაღაცა აი ეს იყო სამი ჩემი რაღაცა და ფანტასტიკა თუ გიყვარს ძალიან ახლოს არის რა იმიტომ რომ ფანტასტიკა შე რო კითხულობ ეხლა რო შეხედო ხო ბევრი ის რაც არის ახლა რეალობაში არის იქ ფანტასტიკიდან და შე რო ფანტასტიკას კითხულობ როგორც ბავშვი უფრო ნაკლებად გაგიჭირდება ამის მერე გააზრება რომ შეიძლება ემოციური ისე რა ქვია მაგათ ვთქვათ ემოციური EQ მქონე აი გამოჩნდეს. ფანტასტიკას ხო არის ბავშვურად თვლიდნენ ყოველთვის და იგი იყო ერთი მომენტი, მაგრამ დღეს რო ხედავთ აი ძველ ფილმებს უკან მომავალში ფრინავი ჰოვერბორდი, ანუ ეგენი ხო დღეს უკვე ძალიან რეალისტური რაღაც არის რა და ვერ წარმოიდგინე, მათ შორის ფეხსაცმელი იყო აი ძალიან ესეთი თითო რო იკრება თავის ზომაზე და მე ადიდასმა გამოუშვა ეგ და სხვა ბრენდები. გამახსენდა კიდე ერთი ისტორია არის დრო გვაქვს თუ არა. კი, დრო შეიძლება შენც Caterpillar-ის იმაზე იყავი, კინოთი რო იყოს CES-ზე. ითაც გამოტოვებდი ხო და აი Caterpillar-ზე იმასე ვიყავი რა და მეც გამოვტოვებდი მაგრამ გამიკვირდა რა იმიტომ რომ Caterpillar-ი აი ასეთი ტექნოლოგიის მომავალში რო იხედება კომპანია აღმოჩნდა ბევრზე უკეთესი რაც მე ვიცი და ეს ისტორია მოყვეს ეს იყო მეგონი 1936 წელს თუ რაღაც ან ბევრი წლის წინ რა ვიღაცამ გააკეთა რეკლამა მაგათმა შიგნით ვინც მარკეტერი იყო რეკლამა გააკეთა აი Caterpillar რა მაგარი კომპანია წარმოიდგინეთ 36-ში თუ 40 რაღაც ესეთ წლები იყო რა არ ვიცი შეიძლება 50-იანი წლები იყო რეკლამა იყო ასეთი ფერმერი სადღაც რა ვიცი აიდაჰოში თუ აიოვაში გაუფუჭდა ეს Caterpillar-ის რაღაც ნაწილი ეს ფერმერი მიდის ურეკავს იმას Caterpillar-ს ოღონდ ნაჩვენები არის რაღაცა რომელიც ძალიან გავს HMD-ს VR helmets რა. ხო.
და იქ ზის Caterpillar-ს, რომელიც იმაშია, ტელევიზორი აქვს და ტელევიზორი, ეს ისე დროს იყო, რომ ტელევიზორებიც არ იყო. ან ეხლა ახალი გამოსული იყო და შავ-თეთრები იყო. მერე ლაპარაკი მიდის, კიდე რაღაცეებია და მერე უშვებს ეს რაღაც ვერტბრენდიდან ჩამოდის პარაშუტით ნაწილი, იმიტომ რომ იქ ვერ მიხვალ რა ესეთი ფერმა არის. და ეს იღებს და იმაშობი. წარმოიდგინე, ანუ ეს ხო მომავალია. და იმ დროში როგორ რთული გასაგები იქნებოდა. აბა რა, დრონების delivery და რაღაცა. აი, რამხელა გიჟი უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, რომ ეს მაშინ ასეთ რეკლამა გაეკეთებინათ. ხო არსებობენ ასეთი გიჟები? კი. ხო? და რომელსაც ახალ მომენტში ვერ აფასებ კიდე ვერ ხვდები. ხო და კარგი გაგებით ვეძახი, ახლა არ გამიგოთ რომ გიჟი ცუდი გაგებით ვეძახი რა. ადამიანი, რომელსაც შეუძლია თავისი ფანტაზიების არ შეზღუდვა. რაც ბავშვებს შეუძლია ძირითადად, ხო? უბრალოდ ჩვენ ვერ ვაფუჭებთ ამ ბავშვებს და ჩვენ რა სკოლა, ანუ ხო, ჩვენ რა დიდები. ვუძღუდავთ მერე ბავშვებს და მერე რაღაც მომენტში რაღაც ბავშვები რჩებიან ბოლომდე ვიღაცები მერე იკეთებენ. მე მაგაის ფოტოები რო არის. აი როგორ 100 წლის მე როგორ წარმოუდგენლია თუ რაღაცა და მან არის რაღაცა მობილური ფრინავი მანქანები, რაღაცები, რაღაც რეალისტური ფრინავი მანქანაც არავის არ უკვირს, აქ არის ლოჯისტიკური და სხვა ტიპის პრობლემები, რის გამო შეიძლება რომ ესე ვერ თავისუფლად ვერ დაფრინავენ, მაგრამ ნუ არის ეგ ტექნოლოგია XCS-ს ნახეთ, ბევრი დრონი ტაქსები პირობითად, რომელიც დაფრინავენ და 1-დან 3 კაცამდე გადაყვანა შეუძლიათ და სხვა ეგეთი ის დრონი ნახე 360-ის რო აკრა. კი, გავტესტე კიდევაც. ჩემდეთ ნახა ხო? გავტესტე კიდევ სხვა საქართველოში იყიდება სხვა შეგაკეთებ reframing-ს ნახე, reframing. კი, ძალიან მაგარი რაღაცა. იყო რა ეგ რაღაცნაირად ყველა ელოდა ასე ვთქვა დრონების სამყაროში ვინც იყო რაღაც ეგეთი საჭიროება იყო, იმიტომ რომ თვითონ მან თქო რაღაცა მოთხოვნასაც ქმნიან ეს ადამიანები, ვინც აი დრონ მოყვარული ადამიანები არიან და ძალიან ბევრს დაფრინავენ FPV თუ აი შემდეგ და ისინი კიდემდე ხომ 360-იან ვიდეოებს უბრალოდ ვიზუალურ ნაწილში, იმიტომ ერთია რომ მაგალითად FPV ფრინავი სხვანაირად იღებს გამოსახულებას first view-დან პირობითად რა და მე დამატებით კამერებს აყენებენ ხოლმე რომ quality მაღალ ხარისხიანი ვიდეო გქონდეს რა იმიტომ რომ FPV-ში მაღალი ხარისხი კი DJI-მ გააუმჯობესა osmo-ებით და შემდეგ იგივე რასაც აკეთებდნენ იმათმა უბრალოდ შეკრეს და პროდუქტი გამოუშვეს ძალიან სერიოზული რომელიცაც რავი მე მგონია რომ თავისი ადამიანები ეყოლება ვინც ძალიან აქტიურად მოიხმარს მეც რა თქმა უნდა მექნებოდა სალაშქროთან ნებისმიერ ეგეთ საქმეზე კაია რომ მომენტი რო არ გამაზო ადგილი ან შემდეგ იმიტომ რომ მან ერთი ნიშნულოვანი ნაწილია ხოლმე გადაღების მომენტში რომ ეს ოპერატორის რაღაცა ხედვაც უნდა გქონდეს რა კუთხე როგორ აიღო ოდე ეგ თუ არ გაქვს შეგიძლია თან ფრენის დროს 20 სიჩქარეში მიდიხარ შეიძლება რომ რაღაცა მომენტები გამაზო და აქ გაქვს საშუალება რომ მე ნებისმიერ მომენტში დაუბრუნდე შენი საკუთხარი რაკურსი აარჩიო ან ედიტორს გავუგზავნო და ის უფრო კარგად დაამუშავებს მე ამ ყველაფერს CS ზუსტად ამით არის კაი რომ აი ასეთი რაღაცეებიც არის ასეთი ინოვაციას ვეძახი ნუ თლათ ინკრემენტალური არ არის მაგრამ აი რაღაც უკავშირზე დაფუძნებული რაც ბაზარს ჭირდება და უკვე მზად არის რა და კიდე არის ინოვაციები რომელიც აი იცი რომ ეხლა უბრალოდ ლაბორატორიიდან გამომტანილია და იცი რა 5 წელიწადში აქვს კვანტუმის ახალი სექცია რო გახსნეს ხო იყავი ხო კი NVIDIA-სთან იქ რო ხო ჯერ დიდად არაფერი არ იყო მაგრამ ის ფაქტი რომ CES-მა გარიშაპი რომ გადაწყვიტა რომ თელ ერთ სასტუმროში ფონტენბლოში იყო ხო დაუთმოს ისა ეს უკვე მაჩვენებელია რომ რა ვიცი შემდეგ წელს იმის შემდეგ წელს როგორც ახლა რობოტიკა და AI-ია იგივე წარმატებით იქნება შარშან არ იყავი ხო შარშან არ იყავი შარშან მქონდა მოლოდინი მე რო ვიცოდი ეს მორავეკის პრობლემა გადაწყდა შარშან მქონდა მოლოდინი აი წელს რო იყო და გამიცრუდა ეს მოლოდინი იმიტომ რომ შარშან არ იყო ასე ნამდვილად რობოტიკს იყო 1-2 ჩამონათვალი ისა და ეხლა უკვე აი მაგ მომენტში ჩვენც რო შევხვდით ჩვენ უკვე ის გქონდა მოვლილი ეს რობოტიკის პრობლემა მე არ მქონდა ჯერ თან ისე იყო რომ ადრე იყო სხვაგან რა ეს North Hall-ში იყო ადრე mobility სექცია და ეხლა რაღაც გადაადგილებები გააკეთეს და არ ველოდებოდი რომ იქ იქნებოდა და მე West Hall-ს წავედი და ძალიან disappointed მოდიოდი იქ რა შენ რო შეგხვდი რომ მეთქი ისევ ისეთ სიტუაცია როგორც წელს მეგობრებო მე ხა თუ რაღაც დეტალებს ვერ იგებთ ამაზე მთელი ვიდეო გვაქვს მომზადებული და აუცილებლად დაიდება ამ ეპიზოდის შემდეგ ან ამ ეპიზოდამდე აუცილებლად გადახვიდეთ CS-ზე თითქმის ყველა ტექნოლოგიური პროდუქტის მიმოხილვა გავაკეთე მინიმუმ თემები მაინც რა იყო აქტუალური და აუცილებლად ნახეთ ასევე დათოს გამოცდილებასთან დაკავშირებით დღეს იმიტომ არ ვშლით მაგ თემას იმიტომ რომ ძალიან კაი პოდკასტი აქვს ჩაწერილი ლიმონადზე ნიკოლას გუგუჭურთან ერთად ძალიან მაგარი ინტერვიუა და მაგასაც დისკრიპშენში დავდებ აუცილებლად რომ გადახედოთ და ვინც თუ არიცით, უკეთ გაიცნოთ, ასე ვთქვათ. ხო, ეს პატარა გადართვა, იმიტომ რომ შეიძლება რომ რაღაცეებში, ხო, ვერ გაირკვინოთ. ჩვენ ვერ თობით ხოლმე და რაღაც გადავდივართ თუ technical რაღაც ლაპარაკი. კი, CS-ის ნაწილზე ხა, აი შენთვის რა იყო ყველაზე შეხა ძალიან დიდი ხანია დადიხარ. მოდი შენს
კავშირზე ვილაპარაკოთ, ვისაუბროთ CS-თან, იმიტომ რომ შემივიცი რომ ძალიან ბევრი წელია, ხო, 10-ული წლებია CS-ის მუდმივი, ასე ვთქვათ, სტუმარიც ხარ, რაღაცა ძალიან კარგი ისო მათ შორის საორგანიზაციო გუნდს და ამ შემდეგ და ამ ნაწილზე რომ ვისაუბროთ. კი, რო გადავთვალე, მე რამდენად ვიყავი, 29 გამოვიდა, მე მგონი თუ კარგად. ანუ პირველი მახსოვს რომ 96-ში იყო სტუდენტი რო ვიყავი ამერიკაში, აი მაშინ დავიწყე და ანუ ისტორია არის ასეთი, რომ ეს მაინც CS არის Consumer Electronic Show. ანუ Consumer Electronic Show ნიშნავს, რომ ეს ელექტრონული გაჯეტები მომხმარებლისთვის. ეხლა გაცილებით დიდია, გაცილებით მეტია, მაგრამ ესე იწყებოდა. რაღაც მომენტში ეთქლა ჩემი სტარტაპების კეთებაში, რაღაც მომენტში გამოვუშვით ეს consumer product-ი. Consumer product-ი ნიშნავს, რომ ეს 3D სტერეოსკოპია, Panasonic-მა დაგვირეკა და დიდი ტელევიზორი გვაქვს პლაზმა, სტრაფი, ხვდებით რომ 3D გამოვა, მაგრამ როგორ არ ვიცით და ჩვენ უკვე ლიდერები ვიყავით კინოინდუსტრიაში და დაგვირეკა ჩვენ და მოდით გავაკეთოთ აი 80 ინჩიანი დიდი ტელევიზორი პლაზმა ქონდათ, მაშინ იყო ყველაზე დიდი, რა ვიცი, სულ 2 ცალი ქონდათ. გავაკეთეთ და გამოვედით CES-ზე. იქიდან გავიცანი ეს შაპირო, გარი შაპირო. მე აღმოჩნდა რომ მანამდე იქ არ გავიცანი, ბოდიში, მანამდე ვიცნობდი, იმიტომ რომ ვირჯინიაში რო ცხოვრობდი, მაგათი ოფისი იყო რაღაც სამ ბლოკში, ჩემ NSF-ი რო არის, აი იქვე იყო მაგათი ოფისი და მოკლედ დავიწყე იქ რა ქვია, რამოდენიმე წელი ვიყავი როგორც კომპანიის ის ქონდა გამოფენა, მე უბრალოდ დავდიოდი, რაღაც მომენტში პარტნიორებთან ვიყავით და ასე დავინახე ეს ძალიან კაი ტექნოლოგიური შოუ და ბოლო საქართველოში რო დავბრუნდი, ყოველ წელს მივდივარ აი ამ შოუზე, ვამთხოვებ ჩემ წასვლას აი ამ იანვარს, იმიტომ რომ რა ვიცი, ერთი წელი მყოფნის. ის რასაც ხედავ იქ ენერგიის ხრივ, იმიტომ რომ იქ არ ვიცი, შეატყე თუ არა, ძალიან დიდ მუხტს იღებ. კი, მაგრა იღლები, იმიტომ რომ უზარმაზარი ტერიტორია მთელი ლას-ვეგასი წარმოიდგინე იმ ტრეიდინგ კომპანიებთან უნდა მოიარო, მაგრამ ენერგიას ხო გრძნობ. და მე ყოფნის, რა ვიცი, მე მყოფნის 1 წელი რა იქიდან და გრძნობ, რომ აი ჩვენ პრობლემა რა ქონდა, რომ ამ ტექნოლოგია იქნება ამერიკაში და შემდეგ და ჩვენ წვდომა არ გვაქვს, ანუ რეალურ დროში ვერ გრძნობთ იმ პერსპექტივებს, რა შეიძლება გაჩნდეს, მოთხოვნა რაზე იყოს შეიძლება და ეგ კონფერენცია ფაქტობრივად ან თავს უყრის ყველა იმ სიახლეს, რომელიც შეიძლება უკვე განვითარებული, ან განვითარების პოტენციალია კიდევ უფრო მაღალი შემდეგ წლებში და ეხა იქ რო ხარ ფაქტობრივად პულსზე გაქვს ხელი ამ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. და ინოვატორი, ან ვინც ანტრეპრენორია, ხო, ვინც აი მართლა ინოვაციებზე მუშაობს და არა რაღაცის განმეორებას და რაღაცაზე. ეს მე მგონი აუცილებელი. იმიტომ რომ იქ რო მიდიხარ, შენ ხედავ რაღაცა რაც განვითარდა, CES-ზე ხედავ შენ რომ ეს განვითარდა, მაგრამ ჩემს უკვე გვიანია. რა აზრი აქვს, იმდენი ის არის, უკვე დამაგვიანე რა. და ხედავ რაღაცებს შეგიძლია ყოველთვის დაინახო ის რაღაცები, რომლებსაც გვიანი არ არის. მაგალითად, შენ რაღაც მომენტში ხო დაინახე ეს ხო? თან ინტერესი ქონდა, თან დაინახე რომ ეს მომავალია და გადაწყვიტე ამის კეთება. იმის მიუხედავად ძალიან ბევრი კომპანია რობოტიკის მიმართულებით იქ კიდევ ბევრი კომპანია იყო, რომელიც რობოტისთვის კონკრეტულ ნაწილებს ქმნიდა, არა მთლიან რობოტს, არამედ აი ხელის ახსნებს მაგალითად, რაღაცა ლიდერის სისტემას, ხო. ანუ ვინც მიდის უკვე იქ სპეციალურად ამისათვის, უფრო იმენებს აკვირდება. რა ნიშა რა აკლიათ ჯერობითად. რა აკლიათ, იმიტომ რომ აი იგივე 3D-ში ხო, იყო ერთი კომპანია ის კოპტერი კი არა რაღაც კოპინი იყო კომპანია, რომელიც აი მაკრო LED-ებზე როდის მუშაობდა მაკრო LED-ებზე. და ეხლა ნახე მაკრო LED-ები რა არის, მომავალი ითვლება ხო ამ ტელევიზორის და რა ვიცი, ის რომ მანქანებს ექნება ეკრანი, სადაც რა ვიცი, შეგიძლია ეს ეკრანი რა ქვია, ტრაფიკში ხარ და ტელევიზორში ჩართობ და რაღაც გოლი ნახო ფეხბურთის და მე გააგზავნო სიარული და აი ესეთი რაღაც პატარა იმეებიდან Qualcomm-ის ბუსი ხო, ესეთი კომპანიები რომელიც შემადგენლობენ კაის ქონდა წელს რა, ძალიან მომეწონა Qualcomm-ის წელს ძალიან მაგარი ის აქვს. უბრალოდ იქ რომ მიდიხარ, ახლა ყველასთვის არ არის რა. ადამიანს რომელსაც აინტერესებს შედეგი და ახლა ძალიან ტექნიკურ დეტალებში არ უნდა შევსვლა, ახლა Qualcomm-ის ბუსზე რატომ წავა. პრინციპში წავა, იმიტომ რომ შედეგსაც აჩვენებენ იქ, მაგრამ უფრო წავა რომ ნახოს მაგალითად მაგათი ახალი NPU, რომელიც წელს გამოვა, ხო? Neural NPU არის, ვინც არის ეს Neural Processing Unit, რომელიც ამბობენ რომ GPU-ებს შეცვლის მომავალში, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტის გათვალისწინებით Neural Processing Unit ქვია. ფაქტობრივად ყველა კომპანია მანდეთ მიდის, იმიტომ რომ Nvidia-საც ძალიან დიდი მოცულობით იყო წარმოდგენილი Nvidia-ში, რობოტების თითქმის 90%-ში Nvidia-ს სისტემა არის, ახალი არქიტექტურა არის ჩაშენებული. ამასაც Jetson-ი არის ახლა ამაში. და რატომ მიდის? ნახე, აი იგივე ისტორიულ ანალოგს მოგცემ რა, ახლა შენ რო დაიწყე კომპიუტერებში, შენ დროს იყო უკვე
edge გაგიგია ასეთი edge computing და cloud-ი ხო იცი? cloud-ის საპირისპირო არის edge-ი. ისტორიულად ეს მიდის ან edge-ია რელევანტური ან cloud-ი. შენ დროს ეს იყო უკვე edge, იმიტომ რომ პერსონალური კომპიუტერები იყო, processing power იყო იმაზე. ჯერ cloud-ი არ მოსულა იქამდე ხო? მერე cloud-მა შეცვალა ხო? და მე რო დავიწყე პროგრამირება, იყო cloud-ი, იმიტომ რომ ეს დიდი mainframe-ები რო იყო, მე სხვა ოთახში მუშაობდი ტერმინალზე. processing power იქ იყო. ფაქტორად cloud-ი იყო და ეს ეხლა რო არის, ეხლა cloud-ის პერიოდში ხო ვართ, უკვე edge იქნება მალე. ესე არ იქნება რომ თლად შეცვლის ხო, რაღაც კოაბიტაცია ექნება და მეც და იმას, მაგრამ უკვე ჩვენ გვჭირდება, ვეღარ ველოდებით ამ neural რა ქვია, ხელოვნური ინტელექტის სწავლებას და რაღაც ინფორმაციის იმას, რომ cloud-ზე გავგზავნოს და დაველოდოთ მერე. ჩვენ გვჭირდება processing power ახლა. processing power ექნება საათებსაც და იმასაც და რა ვიცი, ყველაფერს რაც საათი გიკეთია, იმას ექნება ხო? იმის შესაძლებლობა რომ ჭვიანი გახდეს და რაღაცა გითხრას ეგრევე. ხო, ეგ ძალიან მაგარი ამბავია. მანდ კიდე ერთი ახალი პრობლემა აქვს, სერვერების ნაწილი, გაგრილება მთელი ამბავი. ეგეც მაგარი გამოწვევაა და იქაც იყო რაღაცა მეთოდოლოგია, როგორ შეიძლება გაგრილდეს. ალტერნატივიც იყო რაღაცა ახსენეს კიდევ თვარის კრატერებში აწყობა ამ შენებს, მაგრამ ეგ ხო რაღაცა ძალიან ცოტა ისეთი ამბავია, მაგრამ მე არ ვთვლი არასერიოზული ხო მარსზე აპირებს ამის. კი, თან წელს არის დაგეგმილი ამდენი წლის მე 50 წლის მე. ხო თითქმის სადღაც ახალი ვიზიტი თვარეზე, ძალიან მაგარი ამბავი მაგრად ველოდები. თან აპირებენ თვარის უკან ჩინელებიც აპირებენ და NASA. თვარის უკან მხარეზე აპირებენ დაჯდომას. კი იძახიან ჩინელები და ინდოელები რომ დავჯექითო ჩვენ უკვე იქო, მაგრამ ჯერჯერობით კადრი არ გვინახია და ყოველ შემთხვევაში ეხა NASA-დან ვნახავ და კიდე ერთი კაი ამბავი ის არის რომ რაღაცა რეგულაციები შეცვალეს და მობილური smartphone-ების გატანება წაღება შეუძლიათ ეხა უკვე და რაღაცა უფრო კაი რეგულაციები შეცვალეს ხო ეგ იყო თუმცა რომ არ შეიძლებოდა smartphone-ის გატანა და ეხა რაღაცა ეგრე წავიკითხე რომ ყოველ შემთხვევაში ნება დართეს მოკლედ და self-help ველოდებით მოკლედ ზააბერსა მაგრად ველოდები მართლა გულსფერად მაგ ამბავს როგორც Elon Musk-ის ამ Starships გულშემატკივრობ ხომ SpaceX იმიტომ რომ გონია რომ მან ძალიან ბევრ რაღაც შეცვალა ფაქტობრივად ეს კოსმოსის ბაზარი და რაღაც უფრო სამხმარებლო სკემი მიყავს. მაგას მე Blue Origin-იც რო ჩაერთო კიდე სხვა კომპანიებიც რო ჩდება, საერთო ჯამში მე ჩვენთვის მომხმარებლის და ზოგადად ტექნოლოგიების და ინოვაციების განვითარების ნაწილში research-ის და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთი გაიაფება ეგეთი რაღაცეების. და იგივე robotics-ებს რო ისაკვნათ Optimus ქვია ხო მაგას? Optimus-ი ხო. ეხლა დიდად ბევრი რაღაც არ ვიცით Optimus-ზე, ხო? გარდა იმისა, რაც თქვა იმან და არ არის impressive, მაგრამ რამოდენიმე ჩემი ნაცნობი, რომელიც ნავყოფია იქ, ინვესტორები არიან რა ამ იმის ერთი Tesla-ს, ერთი SpaceX-ის და იქ ნავყოფები არიან და ნანახი აქვს და ისეთ რაღაცას ანუ არ მეუბნებიან, იმიტომ რომ ვერ იტყვიან რა, ძალიან strict NDA არიან, მაგრამ ბოთ ფრაზები რომ მესმის მაგადგა თან ხო გვერდება რომ 2020-ში ხო. ახლა Elon Musk-ი ხო იცის ხოლმე წინასწარ. მაგრამ მაგარი overpromise under deliver. მაგარი deal დაუდეს ინვესტორებმა და საბჭომ რა. ნახიცი ხო ეგ ტრილიონის მიცემაზე. ხო 10 წლის ვადაზია გადაწერა ეს ისინი. და ეთქობა იმიტომ რომ დაანახა რა არის შესაძლებელი და ისინი ისე რა თვალები ანთებული აქვს ამით რომ მე მართლაც ველოდებ. მოკლედ ამერიკას რო არ ყავდეს Elon Musk-ი, მაგრამ გაუჭირდებოდა ხო? ხო, მაგრამ დავი სიგიჟეებით ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. ჩინური კომპანიებისგან იყო რამოდენიმე. დღესაც 80% ბაზის unit-ს უჭირავს, ერთი იმიტომ რომ აი Boston Dynamics-ი მაგალითად რა ჩემი საყვარელი კომპანიაა, აი ძალიან დიდი ხანია ვუყურებ 30 წელია თითქმის ხო აკეთებენ თავიანთ პროდუქტს ამვითარებენ და 2016 წელს რო Atlas-ი გამოუშვეს და Spot-ი სადაც აი ნახტომი გექნებათ უკან სალტოები და რაღაცეები ნანახი მაგიდან განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად შემიყვარდა და დავაფასე რა მაგრამ მათი რობოტები აი ეს Spot-ის ძაღლი რობოტი რაც არის ანუ 70000-დან $75-მდე ყის unit-ს იგი თითქმის იდენტური შეიძლება რა ცოტა ისეთია რა შეიძლება ჯობია ამბავი რა თქმა უნდა Boston Dynamics-ის სისტემა შეიძლება უკეთესია მაგრამ არ ჩამოვარდება ბევრი თარაფით და $1300 ყის ანუ 70000-დან Boston Dynamics უნდა იმრო იყო. უნდა ხო, აი მეც ვფიქრობ, რომ თან Atlas-ის ხო სამხმარებლო მოდელიც წარადგინეს, ეგ ძალიან მომეწონა, ნახე ყველაფერი გავტესტე და ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს კიდე სწავლების მეთოდი შეცვალეს, ანუ ყველა სხვა სისტემა სიმულაციურად სწავლობს და Boston Dynamics სწავლობს, ასე ვთქვათ, ბავშვივით, ანუ რო წაიქცევა, ის სწავლობს მე რომ ბალანსი როგორ უნდა დაიჭიროს, რომ აღარ წაიქცეს, ასე ვთქვათ, ანუ რაღაც ავტონომიური სწავლების მეთოდი აქვს და ძალიან მაგარი რაღაც არის. ხო, ეს არის ერთ-ერთი ის რითიც Moravec-ის პრობლემა გადაწყვეტეს რა, ეს რა. ხო და პირველი კომპანია და ერთადერთი რაც ვიცი ყოველ შემთხვევაში, ვინც ამით შეიძლება Optimus-ის მაგაზია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამათ გაცხადებულად აქვთ ეგ რომ აი ჩვენ ამით ვატრენინგებთ რა. ხო. ხო
ხო და რა შესაქმე იცი, ძნელია ჩინელებთან კონკურენცია ამ ხრივ hardware-ია რა, იმიტომ რომ ჩინელ, ანუ აქ იაფ მუშახელზე კი არ არის საუბარი, კაი ხანი არ აქვს იაფი მუშახელი. მაგრამ ეკოსისტემა აქვს. და ეხლა მიუხედავად იმისა, რაც ტრამპი იძახის, რომ რაღაც დაუაბრუნოთ ამერიკაში და ეს მარტივად არ ხდება დაბრუნება. თუ მართლა სერიოზულად გააკეთებს და დიდი ხნის განმავლობაში დაჭირდება 30 წელი მაინც ეს რო გააკეთო. რომ რაღაც დაუბრუნონ ამერიკას ეს manufacturing ის. ეხლა 30 წელი დემოკრატიაში ხო იცი რა არის? ანუ შანსი არ არის. ხო, არასტაბილური რა შეიძლება. ხო, არასტაბილური შეიძლება დემოკრატებით, ანუ რაღაც ვიღაცა ისევ დააბრუნენ ისევ დააბრუნო, ხო და ანუ ვერ იტყვი ესე რომ შეძლებს ამერიკა. მე მაგალითად არ დავდები ამაზე. მაგრამ ეგეც არის რომ ჩინეთი შექმნეს თითქოს, თვითონ შექმნეს, ხო, ანუ ცხადია ჩინეთმა, მაგრამ თვითონ დაეხმარეს. კი, ძალიან. იმიტომ რომ ტექნოლოგიას უზიარდნენ იქ აწარმოებდნენ ტაივანით. ხო, ტაივანი შექმნა ამერიკა. აი ჩიპების თემა მაგათი შექმნა ჩიპი, ხო. ხო, ზუსტად. დღემდე არის ტაივანზე ამბები რა ვიცი როგორ დაალაგდება საერთო ჯამში, იმიტომ რომ ჩინეთის და ამერიკაც მოკლედ ვერ გაიყვეს მოკლედ. და ილონ მასკი ყავთ, მაგრამ ილონ მასკიც იგივე ახლა ილონ მასკი ამერიკაში კი აკეთებს, კი აქ, მაგრამ ნახე რა ხდება, ხო? ტესლას ქარხანა ხო აქ ამერიკაში, ტესლა ქარხანა აქ შანხაიში. რო შეადარო ეს ორივე ქარხნები, იმდენ დაახლოებით ერთნაირი რაოდენობა ადამიანების, ერთნაირი ბიუჯეტი აქვს ამ ქარხანებს, ორჯერ მეტი აუთპუტი აქვს ჩინეთს, ხო? ვიდრე იქ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც ნაწილი ეს კალიფორნიის ბრალია, რომ კალიფორნია ცოტა ურევს ხოლმე ამ ხრივ, მაგრამ ფლატ კალიფორნიას ვერ დაარღვევს. რეგულაციებზია საუბარი. რეგულაციებს ხო, იმას თუ რა ვიცი, ლოუსუტები, მე მგონი თვეში, რა ვიცი 10 ლოუსუტი არის, იხსნება ილონ მასკზე. ხო. იქ ყველაფერზე უჩივიან და მაგიტო. ყველაფერზე უჩივიან და ანუ თითქოს ის არის, ანუ ერთ-ერთი ადამიანი ყავს, რომელსაც შეუძლია აი მაშინ კონკურენცია გაუწიოს ჩინელებს და ესეთ რაღაცებს უქმნით. გასაგებია რომ ახლა შეიძლება თავისებური ადამიანია. პიროვნულად შეიძლება არ მოგწონდეს. პიროვნულად ხო, პიროვნულად მეც არ მომწონს ეს გიჟებს, რასაც იძახის, მაგრამ ხო არის ამაში გენიოსი, ხო ვერ წაართმევდა. ველი უნდა შეუწყო მე. და ფაქტობრივად მე მგონი წელს პირველი ადამიანი გახდება, ვინც ტრილიონამდე ავაქონება. ეხლა შევხედეთ 700 მილიარდამდე არის უკვე და ძალიან ცოტა აკლია რეალისტური. მე მგონი ამას სერიოზულად თვითონაც არ უყურებს და არც არავინ, იმიტომ რომ ყველა მიცის რა არის ეს ხო ქაღალზე თვითონაც ხო. ანუ ისინი ერთადერთი ვიც აქტიურად ყიდის ხოლმე თავის იმებს ნელ-ნელა, რაც მე ვიცი, იმიდან არის ის ბუტერინი რო არის ვიტალიკ ბუტერინი ეცერუმისა. და ისიც ხალხი ძალიან იმაშობა რა, ამიტომ ხედავ. ბილ გეიტსიც იყო ეგ ამბავი, ხო? ხო, იმიტომ რომ ის იყო რა ქვია, თავის ძროზე ვარ დაეჯერებინაოს, მე მგონი, რა ქვია, დამოუწა რომელი ადამიანის, მაგრამ აქციების გაყიდვა Microsoft-ის. ეხლა შეიძლება პირველი კაცი ეყოფილიყო. პირველი კაცი ეყოფილიყო. ხო, იმიტომ Microsoft-ის აქციები ძალიან ესეა რა, სტაბილურია მაინც შეჯერობით და მე მგონი ძალიან დიდი ხანი კიდე Microsoft-ი იქნება რა ლიდერი ბაზრის რა მაინც. იმის მიხედვით რომ ხო, იმიტომ რომ ინერცია თავის შვება მაინც. ძალიან დიდი ეკოსისტემა შექმნეს საუზროს და ეხლა იქ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც კომფორტ შექმნი უკვე ძალიან რთულია, მე კი Apple-ი ძალიან მაგარი რაღაცა და იმ ახალმა CEO-მაც უკნა. კი, ძალიან შემოატრიალა, იმიტომ რომ ცუდ დღეში იყო. კვანტურ კომპიუტინგის სამხმარებლოში და ნუსეს, არ ვიცი რამდენად მართალი იქნება, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეგანოსი იყო, რომ სამხმარებლო მოდელებს გამოუშვებთო. ეხლა იქ ძალიან დიდი ამბავი არის რა. უბრალოდ წელს რატომღაც ყველაფერი ძვირდება, ანუ გაძვირდა ვიდეო ბარათები, ოპერატიულები, ყველაფერი გაძვირდა აბსოლუტურად. 500 ლარად აი პირობით ეხლა ძალიან ბევრი რაღაც იდება ხოლმე ინტერნეტში. 500 ლარად რო იყიდი 64 გიგაბაიტიან RAM-ს პირობით და იდენტურ RAM-ს ეხლა იყიდო $9 რა. ძალიან დიდი ნახტომი არის და AI-მ გამოიწვია სხვა შორის რა. AI-მ და ძალიან დიდმა მოთხოვნამ უკვე ამ ყველაფერზე. მაგ ყველაფერმა მოკლედ გააძვირა. ხო, CS-ზე რა იყო კიდე შენთვის ესეთი ცოტა ისეთი რასაც არ ელოდი შეიძლება ნუ შენ ხან ამდენი წელია დადიხარ დაახლოებით იცი რა შეიძლება ტრენდი იყოს რა შეიძლება გამვითარდეს და რაღაცა თუ იყო ეგეთი მომენტი შენთვის რაც შეიძლება იმ მომენტში არ ქონდა წარმოდგენა რომ ეგეთი რაღაცა ესეთი მალე მოხდებოდა ხო აი ეს იყო ერთ-ერთი რა იმიტომ რომ ახლა მოლოდინები საიდან მოდის მოლოდინები მოდის წინა CES-დან ძირითადად რომ ნახე ასეთი სიტუაცია იყო რობოტებთან ჰიუმანოიდ რობოტებთან ну акაც ცოტა ისე კი რაღაც თითქოს ვიცოდი რაღაც სიგნალები მომდიოდა რომ უკეთესად იქნებოდა მაგრამ არ ველოდი სურპრიზი იყო ხო ეს იყო მეორე რა იყო აი ეს AI edge-ის გადასვლა იმები ჩიპების გამოსვლაც რაც ნახე იქა და რაც მესმის ამას არ ველოდი ასე კარგად რო განვითარდებოდა რა კიდე რას არ ველოდებოდი აი ხელოვნური ინტელექტი უკვე ფაქტიურად რო გამოვიდოდა average joke არა რა ჯემალის დონეზე რაც
რა ვიცი იგივე Lenovo-ს იმიდან ალბათ დაინახე. ხო, კირა გააკეთეს მაგას ახალი. ანუ Lenovo-ს დემონსტრაციიდან ასეთი სფეროში რო გააკეთეს, ასეთ ცხადად რო გამოჩნდება ხელოვნური ინტელექტი, ეს ნიშნავს, რომ რა ვიცი, ბიძაშენი ჯემალი უკვე გამოიყენებს იმას, რა ვიცი, 2 წელიწადში. თან მაგაც ძალიან ისე დიდი დოზით ჩართულობით ჰქონდათ AI, იმიტომ რომ ფერმიშნეს დაძლევდი ფაქტობრივად ყველაფერზე. და ის შენი ყოველდღიურობით ცხოვრობდა და იქ რაღაცა кейსები იყო, რომ შეგიძლია კითხო, რაღაცა სად დავდე ჩემი რაღაცა მაგალითად, სად შევინახე და ნუ ამ შემთხვევაში ვიდეო კამერაზეც რაღაცებზე ყველაფერზე აძლევს წვდომას. და hardware ხო ნახე რა განვითარდება ამასთან, ხო? ეს wearable-ები ძალიან, ანუ ეს რაღაც გიგიდია აქ, რომელიც უსმენს ყველაფერს და უსმენს და იღებს სათვალე, რომელიც სათვალეები განვითარდა ძალიან ბევრი სათვალე იყო, კი, ანუ. იმიტომ ეს სათვალეები ცხადი ახალი არ არის და იგივე აი Google Glass ქონდა თავის დროზე, მის Google Glass იყო, Google Lens-ი. Google Glass რო გამოვიდა ზუსტად, მე ჯერ არ მახსოვს ზუსტად რომელ წელიწადში, მაგრამ ნუ ჯერ 3D-ის პერიოდი იყო რა და მახსოვს კარგად, იმიტომ რომ Glass, ანუ სათვალის გაკეთება ახლოს არის, ვიცი ყველა ის challenge რაც მოყვება სათვალის გაკეთებას. პრინციპი რომ იგივეა, მაინც რაღაც wearable არის, რომელიც უნდა იყოს სუბუქი, არ გუჭდებოდეს და ხო ხარისხი უნდა იყოს კაი რა. და ეხლა რო ხედავ რა გადაწყვეტილებები იდება ამ ხრივ რა, იგივე Lenovo ან იგივე ის რა კომპანია იყო, Andreal ხო არის ყოველთვის იყო თუ X-Real. კი, აი იმესაც ხონა, gaming ძალიან ბევრი იყო კიდე, gaming-საც იყო, Meta-ს ის იყო სათვალე, ძალიან ბევრი სათვალე. ხედავ რა როგორ ვითარდება ესა და ესაც ერთ-ერთი ის იქნება რა. და ყველაფერმა განაპირობა, ანუ ხელოვნური ინტელექტის განვითარებამ განაპირობა რა. როგორც წესი, ასეთ ტექნოლოგიებს სათვალები რამდენი ხანი იყო ბაზარი. Google და Glass-იც არ იყო პირველი, მანამდეც იყო. Meta კომპანია, რომელსაც ერქვა Meta, მე მგონი მაგათგან იყიდეს ეს გაკოტრდა. იყო მე მგონი ერთ-ერთი პირველი, რომელსაც აი ეს AR სათვალე ქონდა გაკეთებული. და ასეთ ტექნოლოგიას ჭირდება killer app-ი. ხო, და ზუსტად ეს killer app-ი შეიძლება იყოს აი AI enabled რაღაცები, რომელიც აი გიკეთია და რაღაცებს უსმენს, რაღაცებს ჩევას გაძლევს. მე მაგს Meta-ს პირველი ვერსია, Meta Glass-ის და ძალიან ყოფილი ვიყავი. ამ Meta-ში თუ იმ Meta-ში? ამ ახალი Meta-ში. ხო, ეს თვითონ Ray-Ban-თან ერთად რაც გააკეთეს რა, მაგის პირველი მოდელი მაქვს Gen 1 თუ რაღაცა. ეხლა ვაფშე უფრო განავითარეს, იმიტომ რომ AI-ი ჩააშენეს შიგნით იყო. და იმითაც ყოფილი ვიყავი, იმიტომ რომ საკმაოდ კაი გადაღება აქვს. ის აქვია სპიკერი და დინამიკა იდეალურად მუშაობს, ამ შენ ყურზე მომჯდარია და ერთი ას მომეწონა ის არის ყურის გარედან არის ხმა და რაღაცა ყურში ვარ გიდევს, მე რაღაც ყურსასმენია, მაგის ალტერნატივაც კი შეიძლება იყოს. ძალიან სასიამოვნო მოსასმენია და ამ შემდეგ. დათო ეს სათვალები ვახსენეთ რა და მოდი ამ სათვალებს ერთ შენი გამოცდილება სათვალებზე ცოტათი მოკლედ მაინც მოვყვეთ რა, იმიტომ რომ მე მგონია რომ შეიძლება დააინტერესოს თუ არ გადავიდნეთ ეს ეპიზოდი არ ნახეს ახაც. ხო, მაშინ მანამდე სანამ მოყვები, გეტყვი რომ ეს Meta-ც, Snap-იც და კიდე რამოდენიმე კომპანია რომელიც სათვალეებს აკეთებს, ყველამ რაღაც მომენტში ჩვენთან თანამშრომლობდა, იმიტომ რომ ნუ ცნობილი ვართ ამ სათვალეების ბიზნესში. სხვა იმით კუთხით, ხადია სტერეო სათვალეები, მაგრამ Snap-იც მუშაობდა ჩვენთან, Meta-ც პირველი თავიდან რომ მოვიდა ჩვენთან, მაგათი გეგმა იყო რომ თვითონ გაეკეთებინათ. ეს მერე გადაწყვიტეს რომ ნახეთ რა სიძნელებთან არის დაკავშირებული, მერე დაპარტნიორდნენ Ray-Ban-თან და იმ კომპანიასთან, რომელიც იცის რა სათვალის პატარა. და ჩემი გამოცდილება არის მარტივი სათვალესთან რა. თან ახლა ის არის რა, ავატარის ახალი ნაწილი. ზუსტად ახლა რო ვიყავი CS-ი იქ მანამდე Warner Bros-ის ის იყო სკრინინგი იყო და იქ ვნახე ეს ავატარი. მოკლედ ის უკვე ვახსენე რომ აქ GPI-ში, მაშინ GPI იყო, ახლა რო გაერთიანებს რო იყო. ბეჯზე არ გადარჩენილი. ბეჯზე გადარჩენილი ხო, GPI-ში მუშაობდი დისერტაციაზე, ხელოვნური ინტელექტზე, ლისტზე წერდი რაღაც სისტემებს. ხელოვნური ინტელექტი იყო და მე თან ახლა 90-იანები და რაღაც 7 ადგილას მუშაობდი, პროგრამებს უწერდი TBC-ს. მივხვდი რაღაც მომენტში რომ ბიზნეს ცოდნა მაქვს ნულზე კი არა ნეგატივში მაქვს, იმიტომ რომ რა ვიცი როგორ ყიდიდი ამ soft-ს maintenance-ში საერთოდ არაფერს არ ვართმევდი და რაღაცა და მოკლედ MBA-ის გასაკეთებლად წავედი ამერიკაში, რაღაც scholarship-ი მივიღე, მასკის scholarship და წავედი იქ სასწავლებლად. და MBA-და რომ გამოვედი, მოკლედ ხანი ვიმუშავე Deloitte-ში. მე მივხვდი რომ ეს დიდი კომპანია ჩემთვის არ არის და იქ გადავქანდი მე სტარტაპ სამყაროში იქიდან და თავიდან ვიყავი soft-ში. ხელოვნური ინტელექტი, მაშინ არ იყო ეს რა ქვია, თანამედროვე ხელოვნური ინტელექტის მეთოდები რაც იყო, ხო, მაშინ ის რა ქვია. მაშინ იყო ეგრეთ წოდებული back propagation
რაღაც neural network back propagation method იყო და თავიდან ჩემი სტარტაპებით ვაკეთებდი ზუსტად იმას, რასაც ახლა აკეთებენ OpenAI და იმას, როგორც სხვა მეთოდით. ქონდა ასეთი ორი მიმართულება B2B იყო, ეს B2B იყო დაახლოებით პალანტირი თუ გიგია, ხო? ანუ ეს ინფორმაცია დიდი დიდი მასივების გადამუშავება და იქ პატერნების პოვნა და ვიზუალიზაცია ეფექტური, ხელოვნური ინტელექტის სხვა მეთოდებით. და იყო consumer version, რომელიც იყო დავარქვით ფაქტორად AI agent-ი იყო, მაშინ დავარქვით alter ego. Alter ego რატო? ნუ შენი alter ego არის. ნუ შენი ასისტენტია რა, რომელიც სწავლობს, გიცნობს კარგად და გეხმარება რა. რომელიც იყო soft-ი შენ პერსონალური მასე ლეპტოპზე. ამ მიმართულებით მუშაობდით. ტაიმინგი იყო off, იმიტომ რომ კარგად არ გამოდიოდა იმ მეთოდებით. შესაბამისად timing off რო იყო ჩვენი სტარტაპი გადავიდა ჩვეულებრივ კომპანიას, იმიტომ რომ დიდი მოხმარებლები ავიყვანეთ ExxonMobil, Procter & Gamble და თვითონაც ვერ მივხვდით როგორ გადავიქეცით მაგათ ფაქტობრივად offshore software development house-ებად გადავიქეცით რა. აი ესეც პირველი შეცდომა იყო ჩემი, ეს რომ ნახე რომ დავინახე, გამოვედი იქიდან და იმის მერე ვარ სამგანზომილებიან სტერეოსკოპულ იმაში. პირველი სტარტაპი ამ სფეროში იყო სამგანზომილებიანი gaming monitors ვაკეთებდით, რომელიც აი ჩვეულებრივი მონიტორი იყო, ოღონდ ორი სენდვიჩი იყო, ორი LCD პანელი იყო იქ. და ჩვეულებრივი სათვალეთი polarizable სათვალეში აი კინოთეატრებში რო არის არააქტიურით. პლუს ჩვენი middleware იყო გეიმებისთვის და შეგეძლო აი Counter Strike და ესეთ თამაშები World of Warcraft და ვიცი ნებისმიერი თამაში PC თამაში რაც იყო 3D-ში დაგენახა და გეთამაშა. ეს იყო სტარტაპი, რომელიც გამოუშვით ეს სისტემა სადღაც 6 თვით ადრე ვიდე Nvidia-მ და ძალიან ვამოყობდით ამით და მე მივხვდი რომ ადრე გამოშვება არ არის მაინც და მეც ამოყო, იმიტომ ტაიმინგი იყო off ეგრევე არ იყო მზად. და ეს კომპანიაც მე გაკოტრდა, იმიტომ რომ ადრე ვიყავით და Walmart-ში ვიყავით უკვე price-ში და იმდენი გაყიდვები არ იყო რომ ჩვენ აი ეს აგვეყო ჩვენ თავზე აი ეს როგორიც იყო აკეთებ. Walmart-ში რო ხარ უკვე მაშინ იყო 13000 მე მგონი Walmart-ი და Walmart-ში რო ხარ თვითონში რო 2-3 მონიტორი დევს უკვე 40000 მონიტორის გაკეთება ჭირდება. გაკეთება რო გჭირდება ჩვენი ქარხანა ხო არ არის. ჩვენ მივდივართ ჩვენ პარტნიორთან ვაკეთებ ფულს ხო ვიხდით რაღაც მომენტში და Walmart-ს ელოდები მე მაშინ იყო ისე რომ 120 დღე ელოდებოდი 90-მდე დავიყვანეთ, მაგრამ ის სამი თვე ხო უნდა გაძლო. და თუ კარგად არ წავიდა გაყიდვები, მასიური პროდუქტი თუ ჯერ არ არის და მხოლოდ early adapter-ები, ინოვატორები ყიდულობენ, მაშინ ვერ გაძლებ რა ფინანსურად. ძალიან კაი backing-ი უნდა გქონდეს და მაშინ იყო დრო რომ hardware-ში არ დებდნენ ფულს. Hardware-ის hard გიგია ხო? Hardware-ში ინვესტორები არის ჯერ ისეთი სიტუაცია არ იყო რომ ამდენი ვისი არ იყო ფონდი. და მეორეც ერთი hardware-ში ძალიან ერიდებოდნენ. მოკლედ ის გაკოტრდა და მე აი ტაიმინგი იყო ზუსტად ისეთი, რომ ჩემზე დამოკიდებული არ იყო ცხადია, მაგრამ ტაიმინგი იყო კაი, რომ სწორ დროს მოხვდი სწორ ადგილას. სწორი ადგილი რას ნიშნავს? სან-დიეგოში ცხოვრობდი მაშინ. მაგრამ სან-დიეგო LA ძალიან ახლოს არის და ხშირად დადიხარ. და ვიყავი ამ სტერეოკლუბების, არსებობს სტერეოკლუბები, LA Stereo Club, სან-დიეგო ყველა დიდ ქალაქს აქვს სტერეოკლუბი. რას ნიშნავს სტერეოკლუბი? ის ადამიანები, ვისაც მოწონთ სამგანზომილებიანი რაღაც გამოსახულების დანახვა, იგივე ანაგლიფის სათვალე ლურჯი წითელი, ისინი რაღაც დადიან, ერთმანეთს ერთობიან, რაღაც უყურებენ იმას, ვიდეოებს, რაღაცებს და ერთმანეთს იცნობდნენ. იმ სტერეოკლუბებში იყვნენ გაერთიანებულები ამ Disney-ის, Warner Brothers-ის, ფაქტობრივად ყველა სტუდიოს ხალხი, tech-ი ხალხი და VP-ებიც ზოგიერთი. და ამათმა ხო იცოდნენ რომ ჩვენ ერთად რაღაცებზე მუშაობდით, სახში ტელევიზორი მქონდა Mitsubishi-ის DLP გადაკეთებული და 3D-ს უყურებდი, როცა არავის არ მქონდა რა, conversion-ის მქონდა იქა და მაშინ მქონდა სახში ეს და ამათმა ხო იცოდნენ რომ სახში მაქვს. რაღაც მომენტში დარეკეს ორი ჯგუფი იყო რა, ესეთი ჩვენი ერთი და მეორე საიდანაც Reality გამოვიდა. ის ჯგუფი იყო და ჩვენი საიდანაც Expand-ი გამოვიდა. Disney-მ რო გადაწყვიტა ამ 3D იმის გაკეთება, რო 3D ისინი ყოველთვის ეძებენ კინოთეატრები რაღაცა რომ მოიზიდონ ხალხი რომ სახში არ დარჩეს, ხო? და ეს 3D დაინახეს როგორც აი კაია დიდ ეკრანებზე კარგად მუშაობს და აი Disney იყო პირველი მაშინ Chicken Little იყო, ავატარამდე იყო Chicken Little. Chicken Little-ს რო აკეთებდნენ მაშინ trade show იყო ასეთი NATO უბრალოდ სახელი ემთხვევა ამას National Association of Theater Owners ითარგმნება და ლას ვეგასში ატარებენ ამას და Disney-მ დაგვირეკა, ორივეს დაგვირეკა ორივე ჯგუფს.
იმათ რო დაურეკა იმათმა თქვეს იცით რა სახში კი გვაქვს ტელევიზორები მაგრამ ამისთვის ზათ არა ვართ კომერციული თეატრი და სახლი სხვადასხვა რაღაცაა და ჩვენ რო დაგვირეკა ჩვენ ჯგუფში რაღაც ისე მოხდა რომ მე დამირეკეს პირადად რა მე რო დამირეკეს მე რატო გულმა მიგრძნა რომ რაღაცა შანსი არ უნდა გავმაზო და უთხარი რომ ბზათა ვართ მიუხედავად იმისა რომ იგივე ბზათ ყოფილა ისინი ამერიკელები იყვნენ ხო სოფთხილი ხალხია და ჩვენც ამერიკელები ამერიკელები როგორ მე ვიყავი აქ ქართველი მაგრამ ხო ნუ ეს რაღაცა ქართული ამბავი იყო უჭელი მე რომ მაიმან მიქნა ან რაღაცა რა ვიცი იგაზე გავაკეთე რა პრობლემა ოდესღაც რაღაცას რო იტყვი მე რომ უნდა ან გააკეთო ან რა თუ ვერ გააკეთებ ან თავი უნდა მოიკლა ან წახვიდეს რაღაც მარსზე არ დაინახო არავის რა და ნუ მე კი ძალიან მეჩხუბეს დანარჩენებმა ხო რომ გაიგეს ეს რო ესე უთხარი მაგრამ ნუ გავაკეთეთ რა 3 თვე ქონდა თუ 3.5 თვე არ გვეძინა გავაკეთეთ პირველი სისტემები სათვალეები ყველას ცირკი ის იყო რომ სათვალეები ორი მიდიოდა რა ერთი იყო დიდი screening room-ი სადაც ეს ჟურნალისტებს კრებავდნენ და იქ screening-ს აკეთებდნენ Chicken Little-ის 500 თუ 600 სათვალე იყო იმისთვის საჭირო და 5 თუ 6 სათვალე ცალკეო იქ პანელი იქნება ამ დროს იქ screening-ი და იქ პანელი იქნება discussion-ი სადაც როდრიგესი სპილბერგი ლუკაში და რომელი რეჟისორები მოგიდგებიან და იცახია აი 3D არის the next big thing ხო იცი როგორ არის და იქ ის 6 სათვალე ქონდა ზუსტად იქ სამყოფი რამდენი სპიკერი უბრალოდ რა პრობლემა იყო კი რამოდენიმეს კი დადებდი იქ მაგრამ იქაც ისეთ სიტუაცია რომ არიცი გატყდება რაღაცა პირველი პროტოტიპია რა უნდა წამომიყო ალბათ მაგრამ პირველი პროტოტიპია და არიცი როგორ მოიქცეო და გადავწყვეტეთ რომ ის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ეს იმიტომ რომ ვერ გავითვალისწინე ერთი რაღაცა ლუკაშს აქვს რაღაც ხელი თავი რა და პირველი რაც ქნა ეს აიღო და ესე გაწია ხო და რომ გაწია გატყდა ლინზა არის LCD პანელი ოღონდ LCD არ იყო იმიტომ რომ LCD ნელი იყო იმ მომენტში ჩვენ გვჭირდებოდა სტრაფად რომელიც იმას switching-ს აკეთებს და სტრაფი იყო Paisel იყო ასეთ ტექნოლოგია და Paisel რა არის იცი შიგნით არის ხო სითხე ოღონდ რა ფერის არის იცი ისეთი მწვანეა რომ რა ვიცი აი დაახლოებით ესეთი მწვანეა შენ ჩანთის ის ანათებს ხო რა აი შორიდან დაინახავ რა და პანიკა უნდა გენახა მაშინ იმიტომ რომ დარჩა რაღაც 5 წუთი დარჩენა და უკვე იქ არის ხალხი იკრიბება რაღაცა და მე დავრბევარ შავ ფლომასტერს ვეძებ რომ რაღაცა ისაუბრნა ხო ანუ კაი ის არის რომ სამუშაო არ არის რა იქ უბრალოდ უკეთიათ ის არ მუშაობს მაგრამ ხო უნდა მწვანე ხო შეიძლება რომ იყოს რაღაც მიაქცევს ხალხი ბოიდი ჩემი ის რა ქვია პარტნიორი დარბის და ეძებდა ტეიპს შავ ტეიპს რო გადადეთ მოკლედ რაღაცა მოუხერხეთ არ ვიცი არ მახსოვს ისე შეგელო დიზაინის ნაწილში გაგეტარებინა და მე მართლა გეწარმოებდი მართლა მესწარმოებდი მწვანე რაღაცოლებით არა რაღაც ეგეთი მოკლედ ის ფოტო არის და ეს რომელიც დამჭა და ესე ინტერნეტზე დადის რა იმიტომ ეს ექსპერიმენტი ჩვენი სათვალით და მე უბრალოდ ჩემი ის ფოტოს ემოციური კავშირი რა არის იმიტომ რომ მე ვიცი იმ უკან და ის არის თეთრი სკრინია იქა Texas Instruments იმიტომ რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა Texas Instruments-ის DLP ჩიპის გამო რომელიც სწრაფად ხდებოდა switching-ი ამის და ვიცი რომ ამ ეკრანის უკან მე ესე ვგდივარ და რაღაც ბოიდია გვერდზე და იმას ვეუბნები ბოიდ ახლა რაღაც ლოც ეს არის შოტლანდიელი წარმოშობის რა ქვია პრესბიტანიელი ხო იცი მაგათი რელიგიის მეთქი რამე ლოცვის ტექსტი ხო არ იცი მეთქი მე ხო იცი არა ვარ რელიგიური ლოცვის ტექსტი ხო არ იცი რამე კიდე არ მოხდეს მეთქი ანიკა არ მოხდეს ანიკა რა ეს იყო აქედან დაიწყო მე ავატარი გამოვიდა ავატარი იყო ბუსტერი იმიტომ რომ ყველამ დაინახა რომ ეს ფადი არ არის ეს არის real thing რომელიც კინოთეატრებში აი დღემდე დარჩა და ავატართან პირველი მილიარდი იყო ხო როგორც ფილმებში პირველი მილიარდი იყო ავატარმა ისაქნა რა ავატარის მერე მქონდა ავატარამდე ავატარის მერე მქონდა product market fit-ზე რომ ლაპარაკობთ ხო და მეცინება იმიტომ რომ product market fit-ი როგორი მქონდა იცი რომ აი ვემალებოდი ხალხს როგორც აი წარმოიდგინე რომ რაღაც უცებ რაღაც ჟიგოლო ტიპი რომელსაც რაღაც 5 ცოლი ყავს ან რაღაცა ხო სხვადასხვა ქვეყნებში ყველა რო გაიგოს ერთმანეთს არსებობდა რომ გირეკავენ და გაგინებენ და ახლობთ ასეთ სიტუაციაში ვიყავ ხომ ცოლები კი არ იყვნენ ესენი იყვნენ კინოთეატრები თელევიზორიდან რა და ის რომ მე სადღაც ვიღაცას შეხვდებოდა რომ გაიგებდა რომ მე მაგას შევპირდი რომ თვენახევარში გექნება ის სათვალე და მაგას უთხარი რომ ორ თვეში ის მერეკავდა და მაგინებდა რატო იმასაც თვენახევარში მეგობარი მეგონე და რა მეგო ანუ ასეთ სიტუაციაში ვიყავი და აი ავატარმა ქნა ეს და ავატარზე ცოტა ფლეშბექი მქონდა ცოტა ხნის წინ იქო ნახე აი CS ზუსტად იმ დროს გამოვიდა რა მე უფრო ადრე ვიყავი რა იქ ნოემბრიდან იქ ვიყავი უკვე და
დეკემბერში გამოვიდა ავატარი და იქ Warner Bros-ის იმაზე ვნახე და მეორეჯერ ვნახე აქ თბილისში. უბრალოდ ჩემი ბავშვები წავიყვანე რა, სამი გოგო წავიყვანე და ფლეშბექი მქონდა ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ზივარ ახლა და უცებ გამახსენდა რომ 3D-ზე არ წავიყვანე, 3D ვერსიას. ჯერას უჩეული იყო IMAX-ზე არ წავიყვანე, წავიყვანე XD რო იყო. რატო? იმიტომ რომ პატარას აქვს რაღაც პრობლემა რა თვალთან და მაინც ახლა როგორ არის იცი? კი ვიცი რომ ეს არ არის ცუდი, მაგრამ მაინც ხო იცი რომ დავაწყნავ წავიყვანე იმას და ახლა ვზივარ და უყურებ და მეორეჯერ უკვე და აი просто ჯერ როდის ვიტყვი დროს არასრიდიში ვნახავდი ავატარს და მე უცებ გამახსენდა, იმიტომ რომ თავიდან ხო კამერონი ანუ კამერას ძალიან მოსტონდა ჩვენი სისტემა, იმიტომ რომ ხარისხი ძალიან ჯობდა პასიურს, რეალდის ჯობდა რა. ამიტომ პირველი ავატარი რო ნახო და რო დაგუგლო, ჩვენი სათვალეთ, აი სკრინინგი ტოკიოში რო იყო პირველი სკრინინგი, ტოკიოში მეც ვიყავი რა. ის ფოტოები რო არის მაგის ძოლი და რობერტ ლანდაუ, ჩვენი სათვალები, წითელი სათვალე თუ აქვს, ეს ჩვენი სათვალეა და გამახსენდა ის მომენტი, მაშინ არც ოჯახი არ ვყავ, ანუ ოჯახი კი იყო, მაგრამ ნუ ბავშვები არ ვყავდა და რაღაც, ანუ ვაფშე სხვა პრიორიტეტები მქონდა, ვიყავი იქა და უცებ რაღაც ფლეშბექი მქონდა, რომ ტოკიოში ვიყავი პირველი ავატარის გახსნაზე, რაღაც სისულელებს ვაკეთებდი იქა და ეხლა ვზივარ სამი გოგო, ისა რა ქვია, ცხოვრობ თხინვალაში, ნუ ესეთი ფლეშბექი მქონდა, რომ საერთოდ საიდან საათ, ხო? მესამე ავატარი, ხო? შემსეგ მომენტი რაღაც სენტიმენტებთანაც არის, ხო? კი, მაგარი ისტორია რა, რომელსაც რა სუიხსენებ და სუსასიამოვნოდ ასოცირდება. მეც ეგრე მომიწია, პირველად ახალ იქ ვიყავი ამერიკაში, იქ ვნახე, IMAX-ში, IMAX 3, ხო, იქ ვნახე და თან მომეწონა. და სხვა ალბათ დაინახოთ, მე თუ ნახე აქ. მე აქაც ვნახე, აქ ჩამოვიდა ოჯახთან ერთად ვნახე მეც და ხო, ძალიან დიდი სხვაობა იყო რა, მათ შორის რაღაცა განათების, პროექციის და აბსოლუტურად ყველაფრის. ცალკე ისტორია აქ საერთოდ როგორ კინოთეატრები აქ და კინოთეატრები იქ. სხვა ისა. ძალიან პირველად ვიყავს სხვაშორის რამდენჯერ პირველად არ ყოფილა პრინციპში მეორედ მომიწია ხო კინოთეატრში ძალიან დიდი სხვაობა არა სხვა ფილმებზე ვიყავ ჯომიქსზე ვიყავ თუ მეორე ნაწილი რო გამოვიდა თუ რაღაცა მაგ პერიოდში და მე შეიძლება მიწევს ახლა ბავშვების გამო დამყავს რა და დავდივარ და ძალიან მაგის არის რა ერთი ის იყო კიდე ჩემთვის ცოტა გასაკვირი რა სამ ნახავდი მე ძალიან მოდიოდა ეს რაღაც ფიდბექები რომ ძალიან ცუდია და რაღაც და რა მე გამოვიდი ცრემლიანი თვალებით ძალიან მომეწონა რა მეტი რა უნდა რა შეიძლება ხოლმე ხალხი ანუ ესეთი ჟანრისგან არ ვიცი ალბათ expectation-ების გამო იმიტომ რომ ახლა მაგრამ როგორია იცი ახლა ვიზუალია იქ თავარი ამ ფილმში ხო ახლა ვიზუალი რომ ამოიღო წარმოიდგინე იქიდან storyline-ი ვერ გეტყვი რომ რაღაც ორიგინალური და რაღაც ძალიან ისეთია ხო 90% არის ვიზუალი მაგრამ ვიზუალი და storyline-ი ერთად ძალიან მაგრამ მიწის იმიტომ რომ მე რო ვიჭექი 3 საათი 3.5 საათი თუ რაღაც 3 საათი მეწუთი იყო ვერ ანუ თუ იქ ვიყავი ვერ არ მომეჩვენა რომ რაღაც გაგზელებული მე ხო თან ეს სამ დიზაინის მორთულობაც არ კემიყვარს ცალკე სხვანაირად ვაფასებ მაგას და უყურებ და რაღაცა სხვაშიც ეხა ახსენა რომ ისო ძალიან ძვირი გვიჭდებაო გადაღებაო და AI უნდა გამოვიყენოთო და აი კამერონი არის ერთ-ერთი მოწინავე უბრალოდ კამერონი თვითონ შეიძლება არა ნუ კამერონი რა enabler-ია თორე რობერტ ლანდაუ არ ვიცი დღემდე ერთად მუშაობენ თუ არა რობერტ ლანდაუა მაგის მარჯვენა ხელი რა აი ამის ესე ავატარი არ იქნებოდა რობერტ ლანდაუ რო არ იყოს რა რობერტ ლანდაუ არის ხო იცი ხალხი რო უკან არიან რო არ ჩანან და რაღაცა ესეთი ტიპია რა იქ განსაკუთრებულ ტექნოლოგიებში ოკეი CS-ო დაუბრუნდეთ ანუ მაგ სტარტაპით იყავი CS-ზე შენ რაღაც კი მაგ სტარტაპით ვიყავი ჯილდოც მოგებული ერთი most innovative product აი ეს რო ხდება ხოლმე ხო ეხლა ამომიგდო იმას სხვა შორის Facebook-ზე დღეს ამომიგდო სხვა შორის 2011 წლის CS-ი მე Disney-მ თალკე მოგვიწვია იმიტომ რომ most innovative უნივერსალური სათვალე გავაკეთეთ უკვე ტელევიზორები იყო მაგრამ პრობლემა იყო რომ ყველას ეჩქარებოდა ტელევიზორის გამოშვება და ეს სათვალები ერთმანეთში არ იმაშავებოდა რა ქვია არ მუშაობდა და ჩვენ გამოვუშვით უნივერსალური გარდა იმისა რომ უნივერსალური იყო ძალიან მაგარი დიზაინი გავაკეთეთ რა მაშინ სათვალესთვის ეს იყო unseen დიზაინი რა cool სათვალე მაშინ cool სათვალის გაკეთება რა ვიცი არ იყო რა და ჩვენ მაგრა ვიშრომეთ და გავაკეთეთ და აი ამ პროდუქტით ავიღეთ one of the most ყველაზე innovative არ იყო მაგრამ ანუ რაღაც კატეგორიები არის ხოლმე იქ ეს CS-ზე პირველ რიგში რომ მივედი იქ დავათვალე ანუ იქ არის ხოლმე გამოფენები მოკლედ სადაც ზოგადად CS-ზე ყველა ექსიბიტორი ვინც არის ანუ თავის კომპანიების ვისაც სტენდი აქვს ასე ვთქვათ იმათგან CS-ი თვითონ არჩევს ყველაზე ინოვაციურს
მე სპეციალური showcase ადგილი აქვს, სადაც ყველა შეგიძლია ერთდროულად ნახო და პირველი შეთქმულება ეგ დავათვალიერე, საკმაოდ საინტერესო პროდუქტები იყო. რობოტი არ ყოფილა სხვა შორის ისეთი ჰუმანოიდი იქ არც ერთი, მაგრამ მაგასაც ველოდი, რატომღაც, მაგრამ უფრო სხვანაირი, უფრო დეტალური და სხვანაირი სისტემები იყო. მათ შორის სათვალეც იყო ერთ-ერთი. კიდე იყო უსინათლოების სათვალე. ეგ სისტემაც საკმაოდ განვითარებული იყო. ერთი სტარტაპი ერთმანეთს გაკაჩა, მაგრამ მე მგონი დამოიწდა მის სახელი, მაგრამ აი ამაში უსინათლოებისთვის ძალიან მაგარი რაღაცა გააკეთეს მე მგონი. ეს 3-4 იყო, ორი გავტესტე. ერთი იყო ჩანთა ქონდა დამატებითი უკლინან და ეს რაღაცა ვიბრაცია ანუ ჩანთის ნაწილში ვიბრირებდა ეს კამარით ქონდა რა მობილი და მაგალითად სათვალე ხედავდა წინ დაბკოლებას და საითაც იყო დაბკოლება და თუ ახლოს იყო ინტენსივობაც იზრდებოდა ამ ვიბრაციის რა თუ მარჯვნივ იყო დაბკოლება მარჯვნივ იწყებდა ვიბრაციას და თუ ახლოს იყო უფრო ინტენსიურად ვიბრირებდა. მათ შორის იყო სათვალე იყო პირდაპირ ეგეთი, რომელსაც ეს გვერდების ვიბრაცია ჰქონდა რა და ეს სიმძლავრე და ინტენსივობას იდენტურად მუშაობდა და ყველა სამწუხაროდ ვერ მოვასწარე, იმიტომ რომ ეს იმდენი სათვალე იყო, იმდენი ნაირი სათვალე იყო. მათ შორის სათვალეზე ძალიან მნიშვნელოვანია ჩიპები თვითონ, რომელიც ანუ edge computing-ი რო ახლა წარმოიდგინე იქ ანუ cloud-ზე რო აგზავნი და იმაში big delay არ არის not acceptable. ხო, არისო, მეც გავტესტე ეგ. ხო, აი ეს რო განვითარდება ეს ჩიპსები უფრო, მით უფრო კარგი გახდება ეს device-ები. კიდე ერთი რაც იყო, ახლა საქართველოში ხა ბევრი საბავშვო კონკურსი ყოფილა და იქ ყოველთვის აკეთებდა ხომ ის გავსათვალე, სადაც ულტრასონიკებით და შემდეგ სხვა სენსორით აწყობენ ამ ყველაფერს. მაგრამ რაც იქ ნახე, აშკარად ანუ ვიდეო დამუშავება, აი ეს რაღაცა computer vision-ი რა შეიძლება მაგარი იყოს, რომ პატარა ჯოხსაც კი აღიქვამდა ძალიან მაგრად რა, ანუ რომ რაც სივრცეში რაღაც ჯოხი რო კი ახლოვდება, ამასაც კი აფიქსირებდა ხოლმე და ეგ რაღაც ძალიან საინტერესოა. მათ შორის ეგზოსკელეტონები იყო ძალიან ბევრი, 2 თუ 3 ეგეს გავტესტე. ეგეც ძალიან საინტერესო ტექნოლოგია არის, იმიტომ რომ ჩემი მუხლების პატრონს ალბათ მალე დაჭირდება და იმედია რომ კიდევ უფრო დაიხვეწება ეგ ტექნოლოგია, მართლა იმას მიაქცია ყურადღება, აი ერთ-ერთი essential technology რაც არის, ну, სათვალეს ჯერჯერობით ნაკლები, მაგრამ VR helmet-ებში და იმაში macro LED-ები რა. კი. macro LED-ები ძალიან მაგრა ვითარდება ამაში და ეს macro LED-ები wearable ან საათიდან დაწყებული იმას ძალიან მაგრა აკაჩავს რა, იმიტომ რომ OLED სხვა არის და macro ეხა OLED-ის ბუმი არის დაწყებული და macro-ზეც OLED მე მგონი ეს იმას ის რა ქვია, იმდენად კაია და იმდენად ენერგოეფექტურია, იმ პატარებისთვის ხო ენერგოეფექტურობა არის. კი. რომ ეს უკვე იმას იზრავს. წავე ის დრო მახსენდება რომ ანუ პრობლემა იყო იმიტომ რომ ჩვენ დროს LCD-ები იყო ხო ყველაფერში და LCD-ს ჯერ დაჭრა ხო ჯერ supplier უნდა იშოვო რომელიც ჭრის ასე ხო ძირითადად ტელევიზორებისთვის ლეპტოპებისთვის იმასთვის ჭრიან და ძალიან პრობლემა იყო თავიდან ამის შოვნა რა და იმიტომ დავიწყეთ ამ Pixel იმებით ლინზებით და ეხლა სხვა სიტუაცია ეხლა wearable-ის კატეგორია არის ერთ-ერთი დიდი რომელიც არ ვიცი მიაქცია ალბათ ყურადღება ხო ყველაფერი Oura Ring-ზე გაგიგია? არა Oura Ring-ი არის ხო, ბეჭედი, ხო? ბეჭედი არის, თოჩორის დაემთხვა ისე და ჩემ ცოლს ნატალიას უყიდე საჩუქარი დაბადების დღეზე რა. ცოტა ხნის, ანუ იქ რო ვიყავით დეკემბერში, მე ორჯერ ვიყავ დეკემბერში, მე წავედი ჩამოვედი და დეკემბერში რო ვიყავ, ეს შეუკეთ უბრალოდ ვერ მომისწრო და იანვარში ზუსტად მომისწრო და წავუყეთ. ეს Oura Ring-ი არის ძალიან მაგარი რაღაცა. Wearable-ების კატეგორია გადავიდა უკვე ჩანდა ამ CES-ზე, რომ გადავიდა იმიდან, რომ უბრალოდ ზომავდა იმებს, რა ქვია, ნაბიჯებს და რაღაცებს, ელემენტარულ რაღაცებს, ახლა გადავიდა იმას, რომ ყველაფერს ზომას რა, სიცხეს, იმას, რა ქვია, შაქარს, აი ყველაფერს რა და ეს Oura Ring-ი ამის გამოსახიერებელი, იმიტომ Oura Ring-ი დაწყებულია, მე მგონი 2018-ში დაიწყეს ფინელებმა, 3 თუ 2 ფაუნდერი იყო ფინელები და ეხლა უნიკორნი ხო არის, მაგრამ უნიკორნზე მეტია, მე მგონი რაღაც 15 მილიარდი თუ რაღაც კაპიტალიზაცია აქვს. მოკლედ წელიწადში ძალიან ბევრს ყიდიან ამ იმებს რა. ნახე დავუყურე, იმიტომ რომ მაი ჯამრთელობის მიმართულებითაც ძალიან ბევრი პროდუქტი ნახე, მაგრამ ესა ქვია, არ გამიტესტია რა. ეს health stack-ი გახდა რა უკვე, იმიტომ ეს სუგიკეთია. თან უკვე ისეთი დიზაინი აქვს, რომელიც აი კომფორტულიც არის და ანუ რო რაღაც ხალხი რო უყურებს გაჯეტი არ არის რა. არ იტყვიან რომ ეს გაჯეტია, ეკრანი არა აქვს. თავისი სენსორები შიგნით აქვს. ამიტომ ყველაფერი იცი რა, შენზე როგორ გძინავს რა შვები ძილში რა, რაღაცა შეგიძლია არა მარტო ძილში. აი ძილის ამბავი არის, ხა smart საათი რატომ მომწონს? მე ხომ რო ვარდიშობ ხოლმე რაღაცები, იქ რაღაცებს ვამოწმებ რა, ჩემთვის მნიშვნელოვანია გულისცემა როგორი იყო, აღდგენა რამდენ ხანში მოხდა რაღაცებს ვამოწმებ ხოლმე, მაგრამ
დილის მონიტორინგი რომ მინდა ხოლმე ძალიან დილში ხა ამ ხელა საათის გაკეთება ძალიან არაკომფორტული არის რა და სულ იხსნი ხოლმე რა არა და მაინტერესებს მაგრამ ნუ ეგ ამბავი არის და ეს არის იმიტომ რომ იგივე ახლა რინგი არაფერს ისეთს არაკეთებს რაც ამას არ შეუძლია შეიძლება რაღაცეები ცოტა მაგრამ რინგი უბრალოდ ღამე შეგეძლია რა და არ გაწ ეხა ჩვენ მე როგორ ტიპი ვარ ეცხო არაფერი ხო აი მეც მე არ შემიძლია არაფერი არ მიკეთია რა არ ვერ ვიტან რაღაცა რომ მიკეთია მაგრამ ეს რინგი ძალიან რაღაც თითქოს უჩინოა დასაჭიროა ხო ეხლა ძალიან საყოფაცხოვრებო ყოველდღიურ ტექნოლოგიაზე ვსაუბრობთ და შენ როგორ წარმოგიდგენია მაგალითად სმარტფონების მომავალი იმიტომ რომ ეს ფორმა ფაქტობრივად რაც აქვს აი რა ქვია კაკა სტივ ჯობსის მერე რაც შეიქმნა უბრალოდ ეხა ვითარდება დიზაინი, ტექნიკურად პარამეტრები, კამერა, ხარისხი რაღაცები და სისტემა რა. მაგრამ ფორმა და ყველაფერი იდენტური არის, ხო? ანუ არაფერი ამ კუთხით ინოვაცია არ ყოფილა. როგორ ფიქრობ შენ? ბევრი რაღაცებს ვკითხულობ ხომ როგორ წარმოუდგენიათ ეს ყველაფერი, მათ შორის ზოგი იძახის რომ სათვალები იქნება რაღაც, მაგრამ შეიძლება სათვალე, აი შენი ხედვა როგორი არის ამაზე? შედარებას მოვიყვან. თუ გინდა, ხო? როგორ უყურებ ახლა? რო ვიცი როგორ ვითარდება, უბრალოდ არ ვიცი როდის იქნება ახლა იმას რაღაც ისტორიულად მე ვარ ოპტიმისტი და ამიტომ რასაც ვიძახი, უფრო გვიან ხდება ხოლმე. მაგრამ ახლა ეს დაახლოებით მაგონებს რას? იცი? personal კომპიუტერზე რო ვიწყებდი პროგრამირებას, იქ Windows კი არ იყო თავიდან. იყო MS-DOS-ი, ასეთი ოპერაციული სისტემა და მაუსით კი არ იმაშვებოდი, რა ქვია, აკლიკებდი იქ. ბრძანებები უნდა გწოდნოდა რა. / რაღაც TA ის იყო კატალოგი, ფაილები რაც გიწერია, ამოგიგრძნობა იმას. დაახლოებით ასეც გრძნობა მაქვს ამაზე ახლა. რო აი დღეს ვარ MS-DOS-ის ერაზე და იქ გველოდება Windows-ის ერა, რო შევადაროთ რა. ეს Windows-ის ერა სავარაუდოდ ალბათ, რა ვიცი, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ სათვალე დაიწყება, ანუ ამას ალბათ next step იქნება სათვალე, თუმცა შეიძლება რაღაც ახალი გამოჩნდება, რომელიც intermediate levels დაიჭერს. და ბოლოს იქნება პირდაპირ brain BCI. Brain computer interface. და ლინზა შეიძლება თუ ხედვის. და რაღაც ხო, თვალის ლინზა და ხო. თვალის ლინზა, რომელიც ახლა გამოსახულებელი არის რო შეხედო, ეს wearable ხო არის, ან ისეთი რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება light არის. და კიდე არის არსებობს, არ ვიცი გინახია თუ არა სიაზეც იყო სტარტაპი, რომელიც ჩვეულებრივ სათვალეზე შეგიძლია აქ რაღაც ბატარეის არის და აყენო, რომელიც აი ამ project-ს აკეთებს. ნახე ეგეს კი. და მე მგონი ეს არის, ხო მეტი რაღა უნდა იყოს. იქით უკვე აღარ შემიძლია რა ვიცი brain computer interface-ი ჩემთვის. აი Neuralink-ია ხო? Neuralink-ია ხო? მაგრამ სხვაებიც არის, ბევრი კომპანია, ვით ამ მიმართულებით მუშაობს და მაგასაც იქნება რაღაც თავისი სიტყვა. უახლოეს პერიოდში. ნობელია მასკის გამო. კი, მასკის გამო არის კი და რაღაც ადამიანებზე ტესტი იყო. ხო, ეხლა არის მაგათი, ანუ ხო არის ეს gestation-ი ხო აქ ტექნოლოგია. სანამ მივა იქამდე რომ ყველა შეგვეძლება, რაღაცა უნდა იპოვოს და ეს რაღაცა იპოვოს არის ადამიანები, რომლებიც პარალიზირებულები არიან ან რაღაცა. ერთ-ერთი მთავარი ეგ იყო, რომ აი პარალიზებულ ადამიანებს ეხმარება, რომ რაღაცა ფეხზე წამოდგნენ პირობით. ეგ არის ანუ ჯანმრთელობის კუთხითაც ერთ-ერთი მთავარი ამბავი ამ ყველაფრის ეგ არის, რა თქო, გარდა იმისა, რომ შენ რაღაცა გონებით შეგიძლია მაუსი აკონტროლო ან კომპიუტერია, საყოფაცხოვრებო ტექნიკა smart-რაც არის, რა თქმა უნდა რა. ერთ მაგალითზე გეტყვი ზუსტად მე რომ აი წინა სტარტაპზე რო გეუბნებოდი 3D gaming monitor-ს რო ვაკეთებდით, სან-დიეგოში იყო ჩვენი ოფისი და ერთ შენობაში ვიყავით, რომელიც იყო აი როგორც ახლა არის coworking space-ები, ოღონდ მაშინ coworking space-ები არ იყო და უბრალოდ ქირავდით რაღაც 5 ოთახს რა ერთი მაშინ და გვერდზე იყო ასეთი პატარა კომპანია, რომელსაც ერქვა Razer. ალბათ გაგიგია ხო Razer-ში ხო? მაშინ იყო ისეთი სტარტაპი როგორც ჩვენ. ერთდროულად ვიყავით და ნუ ხშირად ხვდებოდით ხოლმე იქ ფაუნდერებს რაღაც ხო იცი ერთი სივრცე გვაქვს ყავის და ლევის და რაღაცა და იქ ოფისში იქავარ და იმ Razer-მა მითხრა რომ არ გაინტერესებს რომ იქ ქვემოთ ჩადიო სართულზეო მე ვეზე ვიყავით ჩვენ და ქვემოთ ჩადიო სართულზე ძალიან საინტერესო სტარტაპიაო და იქ იყო სტარტაპი რომელიც აკეთებდა ეს იყო რომელი წელი იცი 2002 წელი თუ 2001 წელი აკეთებდა კონკრეტულად ოფისში რო ჩავედი იქ ეჯდა ადამიანი რომელიც ხელები ჰქონდა ზუსტად არ მახსოვს პარალიზებული თუ რაღაცა მოკლედ ის ტიპი იყო ბუღალტერი რომელსაც ტრავმა ჰქონდა და ვერ მუშაობდა კომპიუტერზე და მაგათ დათანხმდა რომ მე ვიქნები პირველიო უბრალოდ ჩემზე რაღაც დატესტეთო რა ბეტა ტესტერი ვიქნებიო და ესენი ჰქონდა აქა
და გაწვრთნილი იყო აი ეს რა ქვია მაუსის მოძრაობა კომპიუტერზე რა. უბრალოდ მაშინ ძნელი იყო 15-20 წუთი ჭირდებოდა ადამიანს ამას რომ გაიკეთებდა 15-20 წუთი ჭირდებოდა რომ გესწავლა ეს. როგორ გემოძრავებინა ეს მაუსი იმით რა. მაუსი და კიბორდი. ადაპტაციის პერიოდი იყო. მაგათი ბაზარი იყო გეიმინგი. ანუ გეიმინგზე ჯერ არ იყო საუბარი, იმიტომ რომ გეიმინგისთვის არ იყვნენ მზად, მაგრამ აი სანამ იქამდე მივიდოდნენ, აი ამაზე იყვნენ, იმიტომ რომ ძვირი იყო $800 ყირდა მაგათი დივაისი. და ესეთ ხალხზე იყო განკუთვნილი ასეთ ხალხზე. ვა, ძალიან მაგარია. თან ერთი ხა აი წეგან ვახსენეთ, რომ ის არის პულსზე რა უნდა გქონდეს ხელი რა და იმ გარემოში რომ მუშაობ რა, იქ პულსი ფაქტობრივად რა სუკაკ რა შეგრძნება იმის რომ რაღაცები ხდება და შენ შეგიძლია რაღაცები გათვალო წინასწარ რომ რა შეიძლება როგორ განავითარო. აი ხა ამ ყველაფერთან მიმართებაში ჩვენი ქვეყნის პერსპექტივაც რო წარმოვიდგინოთ რა, მე კი ჩემი ხედვები მაქვს როგორ შეიძლება ვითარდებოდეს ჩვენი ზომის ქვეყანა და როგორი პოტენციალი შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ ევროპაში კიდე ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს ძალიან კაი მაგალითები მაგ ყველაფრის, რომ ზომის მიუხედავად ძალიან დიდ ეკონომიკას ქმნიან ტექნოლოგიაში და ჩვენი პერსპექტივა ამ ეტაპზე აი როგორია, იმიტომ რომ მე ვიცი შენი ხედვები, იმიტომ რომ 2014 წლიდან ფაქტობრივადაც აი ვიცი შენ დაკავშირებით რაღაცები, სულ ამას ვცდილობ. და მაგით დაიწყე ასე ვთქვათ რა და ძალიან დიდი გულშემატკივარი ხარ და საფორტერი მოკლედ ჩვენი ქვეყნის ტექნოლოგიების და სტარტაპ ეკოსისტემის და აი უფრო სხვანაირი გამოცდილება და ხედვა გექნება უკვე რამდენი წელი არის ხო ფაქტობრივად ამ მიმართულებას ვცდილობ რომ განავითარო ჩამოყალიბებული გექნება რაღაც ხედვები. ხო, პირველ რიგში მინდა რომ კარგად განმარტო რომ ხედვა ქვეყნის განვითარების ხედვა როგორც ასეთი მე არ მაქვს, იმიტომ რომ ეს ქვეყანასთან არ არის ჩემთვის დაკავშირებული, ეს არის ადამიანებთან, რომლებიც აქ ცხოვრობენ, ხო, აქაურები არიან. და ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ აქ, ხო, ქართველ ფაუნდერებს, რომლებიც პროცენტულად რო შეხედო ახლა მთელი მას რო გადახედო ამ ინოვაციას ვინ ქმნის, ხო, 0.05%-ზე ნაგალები ხალხი, ხო, მასებისთვის. ხო არ არის ეს ისა. ხო. ანუ ეს გიჟები 0.5%-ზე ნაგლები რომ არიან გიჟები, აი ჩემი ის არის აქ რომ იმედი რომ აი ესეთი გიჟები შემხვდებიან რაღაც ამ ქროპ ტრიალებ, რა ვიცი, რა ვიცი 2000 ადამიანი ვისთანაც მაქვს ისა, იმ 2000 ადამიანიდან 0.5% რამდენია, ხო? აი ეს იქნება ის, რომელიც მე რა ვიცი ყველანაირად მოტივაციასაც გავუკეთებ, შევეცდები რომ დავეხმარო. ხო, აი მნიშვნელოვანი ის არის, რომ აი თუნდაც ხო ერთ-ერთი მაგალითი, იმიტომ რომ აქედან ცოტა ძნელია. რაღაც სპეციფიკური მაინდსეტი უნდა გქონდეს. აქედან რას ნიშნავს? არ ნიშნავს ეს, რომ მაინც და მაინც უნდა წახვიდე ემიგრაციაში. არა, ეს არ არის აუცილებელი. მაგრამ პერიოდულად უნდა იარო ხოლმე ისეთ ადგილებში, რომელიც არის თუნდაც CES-ი, ან Silicon Valley, ხო რაღაც, ან თუნდაც Shenzhen-ი, სადაც მიდიხარ ხო წონთახანში. იმიტომ რომ აი ესეთ ადგილებში რაღაც ენერგიას გრძნობ და ხვდები რომ შენ შეიძლება აქ ცუდად გრძნობ თავს, იმიტომ რომ მარტო 0.5% ხარ და იქ უკვე ბეტია შენნაირი რა, შენნაირი გიჟი და უკვე რაღაც ხვდები რომ არაფერი რაღაც უცნაური არ ახარ რა. ანუ შეიძლება უცნაური აქ ახარ, მაგრამ იქ უკვე ასეთი გიჟები, რომლისთვისაც ფანტაზია რეალობის ნაწილია, იქაც არიან და შეგიძლია შენ აქციო და მაგალითებს ხედავს, სადაც ხალხმა აქცია, ეს რეალობად რა. და მე ამის რეალობად აქცია შეგიძლია საქართველოსთან. ეს ჩემ დროს იყო შეუძლებელი, მაგრამ აქ ამის გაკეთება ხო, თუნდაც hardware-ი რო იყოს, ამის გაკეთება აქედანაც ხო შეიძლება. კი. ეს არ ნიშნავს რომ მაინც ქარხანა აქ უნდა კონდეს. არა, ქარხანას აზრი არა აქ, იმიტომ რომ ამერიკაში არა ქარხნის ქონა და აქ რა ქარხანა უნდა კონდეს, ხო? ქარხანა ჩინეთში, ხო, სადაც ეს manufacturing-ი არ წავა კაი ხანი, უბრალოდ უნდა იცოდეს სწორი ქარხნის შერჩევა და ანუ ჩინეთი არის ბევრი დღემდე სკეპტიკურად უყურებს ჩინეთს, მაგრამ მე მგონი ხალხმა დაიწყო უკვე რაღაცები და კი, შემჩნევა დაიწყეს, რა. ორი ის არის თიორია ჩინეთში. ჩინეთში არის სადაც რა ვიცი, iPhone-ები და ეს რაღაცები კეთდება და ჩინეთში არის რომელიც რაღაცა კეთდება, რომელიც მეორე დღეს გაფუჭდება, ხო? უნდა იცოდე ამის განსხვავება ამაში და ფასი არ არის მთავარი რა, იმიტომ რომ ფასი როცა იქნება მთავარი, აი მიიღებ იმას, რომელიც მეორე დღეს გაფუჭდება. და ამის აწყობა ამ პროცესის, ხო, გლობალური კომპანიის, რომელიც საქართველოში იქნება, შესაძლებელია.
კი, თან ის არის, მან ქვეყნის პერსპექტივა რატო ახსენე, იცი რომ ჩემთვის ამას აქვს დომინოს ეფექტი რა, რომ ერთი ადამიანი ჩვენ ქვეყნიდან რომ წარმატებას მიაღწევს და ისეთი კომპანია, აი უნიკორნი კომპანია ექნება, რომელიც პირობითად რა შეფასებული კი არა, მხოლოდ აი მილიარდს ბრუნვა აქვს, მოკლედ წელიწადში რა. აქ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ამ მილიარდის დიდი ნაწილი სახელმწიფო ბიუჯეტში მიდის და გაზრდილი სახელმწიფო ბიუჯეტში მილიარდის 20% რომ წავიდეს სახელმწიფო ბიუჯეტში ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი ფაქტობრივად ორმაგდება მინიმუმ და კიდევ უფრო დიდ თანხებზე ადის და ეს ნიშნავს გაზრდილ ეკონომიკას, გაზრდილ ჯანდაცვას, განათლებას, მეტ პერსპექტივას და საბოლოო ჯამში ერთი ადამიანის წარმატებით მთელი ქვეყანა კარგად ცხოვრობს. აი ესეთი პროპორცია არის ჩემთვის ხა რა. თლათ ესე არ იქნება უყურთ. აი ჩვენ პარება ყოველ შემთხვევაში რომ ესე იყოს, იმიტომ რომ ნახე რა ხდება უნიკორნი რომ გახდეს და არ არის ეს პრობლემა რა, მე რომ მკითხო არ არის. იმიტომ რომ თავარი მაინც ეს არ არის. ეს უნიკორნი თუ გახდა, დაუშვათ რომელიღაც კომპანია რო გახდა. შანსი არის რომ მხოლოდ ქართული კომპანია იყოს. იქნება კომპანია, გლობალური კომპანია ვერ იქნება მხოლოდ ქართული ენტიტის. იქნება რაღაც ინკი, რომელიც Delaware ინკი იქნება, თუ რაღაც ნაწილი ცხადია ბიუჯეტში შევა, მაგრამ ესე არ იქნება რომ ეს რაღაც კომპლიანი ესე არ იქნება. მაგრამ ამას აქვს მეორე მხარე კიდე. იმიტომ რომ ესეთი რაღაცა რო იქნება უკვე, ერთი მაგალითი იქნება. იმიტომ რომ ეს არის ქართველი რომელიც აქ დაიბადა მე ვიცნობ ამის რა ვიცი მე საქართველოს პატარა ამის რაღაც მეზობლის რაღაც ისავარ და ამან თუ გააკეთა ეს რა ვიცი სკოლაში ვერ სწავლობდა სამუსანი იყო რაღაც ამან თუ გააკეთა მე რატო ვერ უნდა გავაკეთო ეს მომენტია მეორე მომენტი ის არის რომ დობა ინვესტორებისგან ქვეყნის მიმართ დობა ხო ეს ძალიან დიდი მომენტია და მესამე მომენტია კიდე იქიდან ხალხი ხო სტარტაპის კეთება გლობალური სტარტაპის კეთება ძალიან ძნელი ძალიან განსხვავებულია ჩაოლებრივი კომპანიის ძალიან აი ზოგი ვერ ხვდება რამდენად განსხვავებულია და იქ რო ხარ და ამის ნაწილი ხარ შენ უკვე მზათა ხარ მომწიფებული ხარ რომ გამოხვიდე და შენი გააკეთო სტარტაპი რა აი ეს იყო მთავარი იმის Skype-ის და სხვა რაღაცას რო შეხედო აი ესეთი ხალხი რო გამოდიოდა აი ესეთი ხალხი ქმნის მერე იმას არა მარტო Skype-ზე PayPal იპტყულა კი არ ეძახიან PayPal მაფიას რო ეძახიან ხო ვინც იყვნენ PayPal-ში? ვინც იყვნენ, ხო, მე ნახე შეხედე, ხო, რომ ვიღაცა მე მგონი ერთად შეკრება მაგათი ახლა net worth რაც არის და რა ვიცი, რა ციფრი გამოვიდა, მაგრამ ალბათ დიდია, იმიტომ ზოგი ან ინვესტორია მაგარი, ან კიდე ფაუნდერი, ან კიდე რაღაც ფაუნდერი, ან რამოდენიმე სტარტაპის ფაუნდერი. ხო, და აი ქონდა სულ ამერიკას, რა იქ რაღაცა ზოგი Apple-ში მუშაობდა, ზოგი ეგ და მე წამოდიოდნენ და რაღაც PayPal-ის მაგალითით, რო? აი, ცოტა ამერიკას არ ქონდა ეს. ეს ქონდა კალიფორნია. კალიფორნიას, ხო. რატო იცი? იმიტომ რომ კალიფორნია არის ერთადერთი შტატი, რომელშიც ვერ enforcement ვერ უკეთებენ non-compete agreements. იმიტომ რომ დანარჩენ ამერიკაში, ხო, შენ რო ტოვებ სამსახურს და მიდიხარ, შენ აწერ ხელს, რომ კონკურენტი ვერ გავხდები რაღაც პერიოდის განმავლობაში. კალიფორნიაში ხო პრეცედენტული ის არის, რაღაც მოხდა ეს პრეცედენტი და იმან თქვა რა ქვია, იმან თქვა არაო და არ იყო რა ეს. და ამიტომ ისეთი mushroom ეფექტებია რა, მასიურად ხდება ეს. Google-დან წამოღო Google-ერის ყორი, ასეთ Google-დან ჩამოსვლა და იგივე საკეთებენ რაც კომპანია აქეთ იმაშვებიან რა ქვია. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც ცოტა რაღაც ხალხი იძახიან რომ ეს კალიფორნია უნივერსიტეტები რა იმათ არა აქვს უნივერსიტეტი ისკოს შეხედა MIT და რა ჩამოვარდება MIT იმას რა ქვია Stanford უნივერსიტეტები არ არის მთავარი არც ისა ლაბორატორიები არ არის ხო სამხედრო ზოგი იმას მე მგონი ძირითადი ნაწილი აი ამის გამო რეგულაციები ხო ეს შტატის ხო ნუ პრინციპი რეგულაციაც არ გამოდის უფრო არარეგულაცია ხო თავისუფლება ასე თავისუფლება ამხრივ ხო ზუსტად ისტორია არ ვიცი როგორ ჩამოყალიბდა მაინც და მაინც კალიფორნიაში ეს მაგრამ აი მოხდა რომ კალიფორნიაში აი არ ვიცოდი ძალიან საინტერესო არის ეგისა ანუ აი ეხლა ყველაფერს პასუხობს ასე ვთქვათ რატო არის კალიფორნია ეხლა ამერიკას უნივერსიტეტები მაგალითად ესწავლელა იმ დროს რომ შეხედო უნივერსიტეტები შენ თვითონ ნახავ ხო კი ცუდი უნივერსიტეტები არ არის კალიფორნიაში მაგრამ არც სხვაგან არის ხო ნამდვილად შეიძლება უკეთესებიც კი შეიძლება უკეთესები ბევრი თulis რომ ინჟინერინგში მაგალითად MIT ლიდერია ხო კი ნამდვილად სტატისტიკებსაც თუ შევხედავთ ხოლმე არის თამაშობს რა სულ ეგ ყველაფერი აი და ტრეინინგ ქვეყანაც რამდენიმე წელია ხო მეორე წელია ფაქტობრივად ხო ჩვენი სტენდიც გვაქვს ხო მეორე წელია ეს რას ნიშნავს აი ესო წარმოვიდგინოთ ზოგადად ქვეყნისთვის ასე ნიშნავს რომ ჯორჯია აწერია იქ რაღაცა სტენდს და იქ რაღაცა ნახვაშეულია ქართული პროდუქციის ხო კი რას ნიშნავს ეს
პირველი წელი იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. იქ მოხვედრა არ არის მარტივი. თავიდან რომ მოხვდე, იმდენად პოპულარული trade show არის და კი ბევრი ადგილი კი უკავია, მაგრამ ეს ადგილი, ბევრი კომპანია ვიდრე შეჩევიწყო, მათ შორის სტუმრებსაც კი არჩევენ, იქ რომ მოხვდები, მე უკვე რაღაც იმაზე კონვერსია, უკვე შემდეგ წელს შენ უარი უნდა თქვა იქ მონაწილეობაზე, რომ გამოვარდე იქიდან. და მე ისევ მოხვედრა იქ ძნელია რა. ამიტომ პირველად მოხვედრა იყო ძნელი და პირველად რომ მოხვდები, მე უკვე მიდიხარ და მიდიხარ. გაქვს ისა. ეს სისტემატიურად, ხო, ეს ისა. ეხლა რა პლუსები აქვს ამას? ხო, ერთი, რუკაზე ხვდები, ხო? იმიტომ რომ იქ რო შეხედო, ნახე ალბათ ხო ქვეყნების ის იყო. ყველა ქვეყანა კი ხო არ იყო. ხო, არა. სომხეთი არ იყო, აზერბაიჯანი არ იყო. ყაზახეთია, უზბეკეთი მე მგონი სადღაც იყო, მაგრამ არ მინახია. მაგრამ იქ არის სტენდები, მაგრამ თავარი რა არის კიდე ისი? დიდი განსხვავება ვებ სამიტისგან. ვებ სამიტი არ ვიცი დამყოფ. არა, ვებ სამიტი არ. ვებ სამიტი არის უფრო აი ქვეყანა და რაღაცა და იქ არის თავარი სტარტაპები. და ამიტომ თუ გაგრძელდა ისე რომ სტარტაპები საინტერესო არ იქნებიან იქა, დიდი აზრი ამას არ ექნება. იქ ხალხი არ მოდის, რომ აი ქვეყანა ის არის, ცოტა მოდის ყოველ შემთხვევაში. იქ ძირითადად ხალხი მოდის და ჩერდება, იმიტომ რომ საინტერესო რაღაცა ნახა სტენდი სტარტაპის. და მე უკვე ქვეყნით ინტერესდება, ხო? ამიტომ სტარტაპები უნდა იყოს მამოძრავებელი ძალა. და სტარტაპები აი ესე რაღაცა სამუშაო გვაქვს რა ამ ხრივ გასაკეთებელი, იმიტომ რომ სტარტაპებისთვის უფრო როგორც ჩანს ვებ სამიტი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ვებ სამიტი არის სტარტაპ, purely startup trade show. ის არ არის, ის არის ინოვაციების trade show. სტარტაპებს დიდი ნაწილი უკავია. ის იმიტომ რომ ის რომ pitch-ზე ორიენტირებულია და იმაზე და ეს უკვე hardware-ზეა მეწილად რა. ხო, მეწილად, თუმცა soft-ი უკვე ის არის, მაგრამ pitch-იც იქ ნაკლებად არის. ანუ კი არის pitch-ი, იქ არის pitching-ი უბრალოდ სპეციფიკური თემა იყო. სპეციფიკურია და ძალიან ისეთია, მცირე მოცულობითი, ვიდრე ხა საგამოფენო ნაწილია ალბათ რა. იქ არის ერთ საინტერესო იმის Shark Tank-ის ოდიშენები ინტერვიუები ნახე, ხო, რო ტარდება. მინდოდა მისვლა, მაგრამ უბრალოდ ისე იმდენი იყო სანახავი ვიზუალურად იქ ყველაფერი, რომ აი ფაქტობრივად, რავი, ამაზე დავიხარჯეთ და შეიძლება 20% კიდევ ვერ ნახე, უბრალოდ მე რადგან ჩვენ media page-ი ქონდა, რაღაცა ინფორმაციას უგიგზავნიდნენ და ვიდეოებს რაღაცებს მე ინტერნეტიდან რაღაცები აღვიდგინეთ, მოკლედ. თორე ყველაზე კაი badge შენ ქონდა, ყველაფერზე ქონდა. ეგ ძალიან მომეწონა. შენ ადრე რომ შეცვლიყავი, აი პრესისთვის ატარებენ იქ ივენტებს. კი, 4-დან 3-დან, 4-დან. ხო, რაღაც ეგრე იყო. 2 დღით ადრე იყო. სუგიგზავნიდნენ დახურულ შეხვედრებს, სადაც საუბრის საშუალება გვექნებოდა CEO-ებთან და ემათთან და რაღაც კითხვების დასმის და რაღაცა. შემდეგ წელს აუცილებლად გამოვიყენებ ამ შანსს. მე უბრალოდ რაღაც მომენტში არ მეგონა, რომ მაგ ეხლა უკვე შენს ავტომატურად გეკნე. ეხლა უკვე მაქვს, ხო, პრობლემოთ, ეხლა დაგიგვიანეს და რაღაც ბოლო მომენტში მოგწეს, ეხლა პრობლემოთ გეკნე. კი, ერთი კვირა დაახლოებით ცოტა მეტი განხილვის ამბავში იყო და მე უკვე მე ვინც დავრაგიწირე გუნდში, იმათ ეგრევე მიცეს. ხო, და ესე გეკნება უკვე შემდეგს. ხო, ეგ ძალიან ამიტომ შენ იქნები, ანუ ვიღაცა თუ წამოხლოგ და შეგთხოვს ხოლმე მე აბა გამიჩერე. იმიტომ რომ წესებით იქ ინდუსტრიაში თუ არ ახარ არ მოგცემენ ვერ იმაში. აი გამიკვირდა სხვა შორის ბილეთსაც რო ყიდულობ, მაინც გაფასებენ და მაინც შეიძლება უარი გითხრან უბრალოდ რა. აქ არსებობს გზები ცხადია ეხლა თვითონ კომპანიები იქ Samsung-ი ვიღაცა რო გთხოვოს Samsung, ნუ გამოუგზავნის, მაგრამ ინდუსტრიის ის უნდა იყოს რა ფორმალურად. და რო შეხედო ის ინვესტორების ლაუნჯი როგორც ვებ სამიტი აქ არის ინვესტორების ლაუნჯი და ეს და ფაუნდერები იციან რომ იქ ინვესტორები ზიან და გარეთ არიან და რაღაც ცდილობენ იქ შეძრომას და იქ არ არის ეს. იქ არ არის ლაუნჯი. ინვესტორები ცხადია არიან, მაგრამ ბეჯი არ აქვს რომ ინვესტორია რა, ისე დადიან და ათვალიერებენ. ეგ დამომუღამი კიდე ჩვენ მედია გვეწერა, აი სტარტაპები თავყვებოდნენ მაგრად. ხო. ყველას რაღაც მომენტი იყო, ბოლო დღე იყო და ბოლო დღეს ხო ხალხი უკვე შედარებით ისე იყო რა, ლაითად და ჩვენ რო დავდიოდით ხოლმე, აი რაღაცა ერთხელ საფრანგეთის იქიდან სტენდებიდან სტარტაპმა გვდია ძალიან აი პავილიონის ბოლოში რომ ეხვეწებით და ჩვენთანაც მოდითო რა აი აქ ვართო ამ ნომერი გვით რაღაცა და ეხლა თქო და მივედით დავათვალილეთ ძალიან საინტერესო პროდუქტები ქონათ მაგრამ ძალიან ის იყვნენ რა ანუ მედია რა ხო ხარ მაინც უფრო მეტად ჩართულებიანი შენ კომუნიკაციას ცდილობენ და რაღაცნაირად ვიდეოს გადაღება ინტერვიუის აღება ეგ რაღაცებს გიხსნის მოკლედ და ძალიან მომეწონდა მაგ კუთხით მუშაობა მე სათქო თელის გამალოში კიდე მეტ გამოსილებას დავაგროვებ ეს YouTube-ის ნაწილშიც მინდა რომ უფრო
უფრო მეტი ინფორმაცია უფრო ხარისხიანად გავაზიარო და ამას თქმა უნდა რაღაცა ვაპრაქტიკებ და ვცდილობ რომ განმოვითაროთ ჩვენი აგერ მეგობართან ერთად კიდე ძალიან საინტერესო რაღაცები მაქვს დაგეგმილი ნახოთ როგორ გამოვა ეს არის ჯერჯერობით ბავშვი ესევე ვეძახთ იმიტომ რომ აქვს მხოლოდ ძირითადი basic რაღაცა უნარები ამ სიარული და რამდენიმე ხელის და action რაღაც მოძრაობა აქვს ასე ვთქვათ და დანარჩენს მოკლედ აი დღეიდან ვიწყებთ და ქართული ენიდან საუბარს ვასწავლით მოძრაობებს ვასწავლით ცეკვას და არა მხოლოდ ამ გვინდა რომ research-იც ავაკეთოთ ნახოთ რა პოტენციალი აქვს ამ ყველაფერს ეხლა თქმა უნდა ახალი რობოტის შექმნა და რაღაც მთვარეზე გაფრენას არ ვფიქრობთ მაგრამ ნახოთ რა შეიძლება აღმოაჩინოთ პროცესში ძალიან ბევრ რამეს გააკეთე ეხლა ეს კონკრეტულად ეს მოდელი ალბათ არა მაგრამ აი მომავალი რო ჩაიხედო ხო მომავალში მე მაგალითად გონია რომ რაც საქმეები გაქვს სახში გასაკეთებელი ხო შენ მარტო ცხოვრობ ხო ალბათ დაალაგება ხო გჭირდება ხო დაალაგება საჭულის გაკეთება რა ვიცი სარეცხი რაღაცა ხო ყველაფერი აი წარმოიდგინე ეს პრობლემა რომ მოგიხსნას ხო ერთმა ან რამოდენიმე რობოტმა რამდენი დრო გაგინ თავისუფლად ძალიან ბევრი ეს უკვე იქამდე არ მივდივარ რომ ხალხი ანუ არის ორი კატეგორია ხალხის ერთი რომელიც უკვე ვილაპარაკეთ რომ ეს არის რაღაც არაფერი არ არის და რაღაცა მეორე რომელიც გვაშინებს რომ უმუშევრობა იქნება რაღაცა ალბათ რაღაცა იქნება ეხლა ესე არ არის რომ შეხედო გადახედო ჩვენ ისტორიას ეძენ ყველაფერი ლაგდებოდა ხო და კარგად მიდიოდა ყველაფერი მაგრამ რაღაც casualties ალბათ იყო რომელიც ესე არიცი იმიტომ რომ იმ დროს არ ცხოვრობდი და აქედან გადასახედიდან ვერ ნახავ მაგრამ მე მაინც ჯერა რომ ბოლოში იქნება რომ ძალიან პროდუქტიულები ვიქნებით და ადამიანები დაიყოფიან იმით რომ ანუ ზოგს უნდა ამ ცხოვრებაში რა ვიცი ყვავილები გამოიყვანოს რა ვიცი კიტრი პომიდორი გაზარდოს nothing is wrong with it ხო თვითონ შეჭამოს ხვას გაუზიაროს ბოლოს და ბოლოს shortage იქნება ზუსტად აი ესეთი კარგი საკვების ხო ეხლა არის უკვე shortage და მომავალში ეს გაიზრდება მხოლოდ და ყველას ექნება თავისი ისა რა და მე მგონი დროც ექნება და ეს universal basic income იქნება და ყველა ანუ შიმშილით არ მოკვდება ხალხი ხო შემთხვევაში იმედი მინდა გქონდეს იმიტომ რომ მაინც humanity ნუ ჯამში კარგი ტიპები ვართ რა კი პროტებს ვაკეთებთ მაგრამ ნუ ვინ მოხდება სათავეში იმ მომენტში არ არის ხო ეს არის მაგრამ ნუ წესით ძალიან დიდი რესურსი უნდა განთავისუფლდეს და რო შეგხედო ახლა ხელოვნური ინტელექტს რო ადარებენ სხვა ანუ ზოგი ხო იძახის რომ ინდუსტრიალიზაცია რაღაცა იქაც ხდებოდა ეს მაინც სხვა დონეა სხვა ხელოვნური ინტელექტი იმიტომ რომ ასე მასიურად white collar ჯობებს რო პოტენცია აქვს რომ აი ესე ისაქნას კი არც ერთი არ იყო და ასე მასიურად რომ ზოგმა ესე არ დააფასოს ბოლომდე რა შეუძლია მან გააკეთოს ხო ხელოვნურმა ესეც არ იყო და ძვირად უჯდება რა იმიტომ რომ დღემდე არიან რა ვიცი ხალხი არის რომელიც ახლოს არის ეხლა ჩვენ ახლოს რო ვართ ამ თემასთან ხო რაღაცეები ალბათ მაგდრო გემართილდება ხო მაგდრო მემართება მაგრამ მაინც ხალხი ბოლომდე არ გიჭერებს რა იმიტომ რომ ნუ ოპტიმისტი ხარ რაღაცა უფრო გვიან მოხდება უფრო ადრე მაგრამ უკვე ხალხი არის და ხედავ როგორ აკეთებს და რო იცი რომ პროგრამირება მხოლოდ პროგრამირებას რო შევხედოთ ხო პროგრამირებას რამდენად შეცვლის პროგრამირების იმას რა იმიტომ რომ შენ აღარ გჭირდება ეს ტექნიკური knowledge რომ ვიჯექით ამ კოდს სწავლობდი და რაღაც მე ძალიან დამეხმარა ეს აღარ გჭირდება ხო მე ხა რაღაცა C ვიცოდი ძალიან ცუდად იმიტომ რომ Arduino-ში და რობოტებში რაღაცა პროგრამირების ნაწილში მაგას ვიყენებდი და ბოლო პერიოდი დავიწყე Python-ის სწავლა იმიტომ რომ ეგეც რაღაცა მონაცემების დამუშავების და ზოგადად რავი მაინც Python-ი ისეთი ენა ბევრ რაღაცა შეიძლება გამოიყენო რა და ეს ყველაფერი გაჩნდა რაღაცა მინდოდა რომ ვებიც და ფრონტის მესწავლა იმიტომ რომ რაღაც საიტების იდეა მქონდა და ხა ყველა ჯერზე რომ დეველოპერი დავიქირავ ამდენჯერაც მე იდეა გამიჩნდება საკმაოდ ძვირი ამბავი არის რა და ბოლო რამდენიმე კვირაში იმდენი საიტი ავაწყეთ დამოუკიდებლად და თავისი ჰოსტინგით გამართულად ყველაფრით რომ რაღაცა ის არის რა უკვე რა ჩემნაირი ადამიანისთვის ძალიან ის იყო და ცოტა ვინც მეტად გარკვეული არის იმისთვის კიდევ უფრო მეტად დიდი პერსპექტივების გახსნის საშუალება აქვს ფაქტობრივად. თან ნახე ეს ერთი პროგრამირება ხო? აი კომპანია რო ავიღოთ. ხო? მე მგონი რომ ძალიან მალე დადგება დრო, როცა ეს კომპანიები იქნება ერთი ადამიანის კომპანიები. არ დაგჭირდება პარტნიორები რა ელემენტარულად. ეხლა წარმოუდგენელი არის ხო? ეხლაც და ნუ ცოტა ხნის წინ კი საერთოდ რომ
რაღაც solo founder-ი და solo founder-იც რო ხარ, მაინც ხალხი გჭირდება. კი. და ეხლა შეიძლება უბრალოდ ადამიანი იყო და პროდუქტიც აკეთო და ისე მხოლოდ მარტო. იმიტომ რომ ის არა, ესეთები და აგენტები, იურისტი ის რა ქვია, ბუღალტერი. კი. იურისტებს ხო მარკეტინგი იქ რაღაცა ყველაფერი. თუ რამე ისეთ სპეციფიური არ გჭირდება, იურისტი არ გჭირდება. სულ ვიზახთ იურისტი და ამის მიმართულება თუ განსაკუთრებით სისხლის სამართლას არ ეხება, ყველაფერი არის კანონმდებლობა ფურცელზე გაწერილი მკაცრი წესები, რომლის რა ვიცი, ანუ დასწავლა ჩვეულებრივად შეიძლება, იქ არაფერი იცვლება, ცვლადი დეტალები არ არის არაფერი და რავი, ხა რატო უნდა დაიხარჯოს ადამიანი მაგაზე, ხო? სისხლის სამართალი კიდე სხვა რაღაცაა, იქ ცოტა ხო, იქ მეტად სხვა რაღაცა, მაგრამ დოკუმენტაციის ნაწილში სახლის გაფორმება იქნება, სარჩელი შეტანა იქნება თუ რაღაც ეგეთი რაღაცეები, რავი, ძალიან მარტივად შეიძლება მოაგვაროს, რა მათ შორის იურიდიული სხვა საკითხები. ამიტომ წამალი ის არის, რომ თუ არ გინდა რომ სამსახური დაკარგო, აითვისე AI კი არა და პროგრამების ხრო კი არა, უბრალოდ გამოყენების ხრო, ხო, მინიმუმ გამოყენება. ადრე რო იყო ხომ ინგლისური კომპიუტერი, AI არის, ეხლა ის ყველაფერი ინგლისური და კომპიუტერი. ხო, AI იმ დონეზე კი არა, როგორც Google-ს რო იყენებ. ესე არა, ხო. თავისი ინსტრუმენტები. ჩვენ დაძრით მაშინაც განვიხილავთ ხოლმე, რომ დაგუგლაც კი ძალიან ნაკლებმა ადამიანმა იცოდა, სწორად დაგუგლა იქ რაღაცა keyword-ები არის საძიებო ველში ის რაღაც. ეს მინდა პირდაპირ. კი შეიძლება ამოაგდოს, იმიტომ რომ იმ კონტენტსაც ისეთი ხალხი იქლის უბეთეს წილად, მაგრამ ზოგადად ხა თუ გინდა საერთაშორისო ბაზისიდან რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია წამოიღოთ ან ესეთი, იმიტომ რომ ის ინფორმაციები ხო უკვე გაიზარდა მე ეს ხალხში, ბევრი ესეთი არასანდო ინფორმაცია გენერირდება და მინიმუმ უნდა იცოდე მაგის გარჩევა, გადამოწმება და მე სწორი რაღაცა რეაგირება, სწორად დამუშავება ყველაფრის. ეგ გახდა უფრო პრობლემა ეხლა დღესდღეობით. აგერ ვიდეოების ნაწილში და შენ კონდა 2018 წლის ბანაკში, ბავშვების ბანაკი რო გავაკეთეთ, მახსოვს სლაიდი, სადაც ნახატებს აჩვენებდი. და იძახდი რომელია აქედან AI-ის გაკეთებული. ხო. ხო. იმ დროშიც კი 2018 წელს ხო ანუ ChatGPT არ იყო და ეს რაღაცეები და უბრალოდ ცალკე კომპანიები თუ რაღაცებს აკეთებდნენ ხოლმე research-ის და ისინი დებდნენ რაღაც ფოტოებს და იქაც კი ძალიან დიდი კონტრასტი არ იყო და ძალიან რთული იყო, ერთ შეხედვით მიხვდარიყავი და ეხა ფაქტობრივად ისეთი დონის დამუშავებები ხდება, ძალიან რთულია, თან ისეთი გამოუცელი თვალი თუ არის და საერთოდ ტექნოლოგიაში ვერ ერკვევა და AI-ს არ გაუგია საერთოდ რა არის. მაშინ Facebook-ზე ხდება ხოლმე რაღაცა აცრემლებული ბავშვი, 10 წლის ბავშვი, სადაც ძალიან დიდი მონუმენტი ხისგან აქვს გამოთლილი, მთელი ხისგან აქვს გამოთლილი, ძალიან დიდი მონუმენტები რა, ტროასხენი პირობითად და ცრემლიანი თვალებით არის, რომ და ეს ტექსტი არის ხოლმე რა, ძირითადად ერთ ტექსტი არის ხოლმე, რომ რაღაცა 2 წელი ვთვლიდი და არავინ არ დამიფასა რაღაც ეგეთი და მე ამაზე ხოლმე 30000 ლაიქი, კომენტარი, გულები რაღაცები და ეხლა მე ვხვდები იმას დაახლოებით 30000 ადამიანს წარმოდგენა რა აქვს რომ ეს AI-ია. ხო და ეს όλα მაშინებს რაღაც მომენტში რა. იმიტომ რომ არ ვართ ეხლა იმდენი რომ ჩვენ რაღაცა შესაბამისი ინფორმაცია ვერ გავავრცელოთ. რომ აი ხალხს რაღაც შესაბამისი მედია წიგნერება არ ქონდეს რა. და ეგ მაშინებს საერთო ჯამში, იმიტომ რომ მე რაღაცა როცა პრიორიტეტებზე დგება საკითხი, ეგ ადამიანებიც არიან ჩართულები ამ გადაწყვეტილების მიღებაში და შეიძლება საერთოდ არასწორი პრიორიტეტი დადგინდეს რა, რაზეც მე შეიძლება დაიხარჯოს ბევრი დრო. სამწუხაროდ. მოკლედ მე გონი დგება ბილდერების ერა რა. ბილდერებს არ გულიხებ, მაინდა-მაინც hardware პროდუქტი რო აწყვა, იგივე პამიდორის გამოყვანაც და ისიც ბილდერებო შეშედის რა. რაღაცის შექმნა და იმიტომ რომ ყველაფერი გაქვს ამისთვის რა. ყველაფერი გაქვს. რაღაც კოდირება არ უნდა ისწავლო, იმიტომ რომ natural ეს ხო ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი holy grail იყო, natural რაღაც ჩვეულებრივი ენით საუბარი კომპიუტერთან. ენები იმიტომ კი არ შემოვიდა რომ ის იყო რა ქვია. და ეხლა ეგ ფაქტობრივად კიდე მაინც დასაწყისში ვართ მაგის დასაწყისში ვართ, მაგრამ უკვე ნახე რა პროგრესია ხო? შეგეძლია პირდაპირ ენით ელაპარაკო და ის და ქართულადაც ინგან ნებისმიერ ენაზე ფაქტობრივად ქართულად რო ესეთი რაღაც შესაძლებელია, ნუ ხო ხდება ინგლისურად ან სხვა ენაზე კიდე უფრო მეტად. მაგრამ მაგის დიდი პრობლემა აღარ არის, მაგის ბარიერი ეხლა უკვე თანამედროვე იმაში. ChatGPT-ში არ Gemini-ში, მათ შორის voice assistant-ები ქართულ ენოვანით ისე იხვეწება უკვე, რომ აი ეს აქცენტის ნაწილის იკლებს უკვე. აი ყოველ თვეში რომ ამოწმებ ხოლმე ძალიან ისეთია რა, იკლებს და რაღაც სხვანაირი ისე. მთავარია mindset-ით builder-ი იყო რა და ამიტომ რა ვიცი, ახლა ბევრს ვფიქრობ აი ხო ბავშვებთან დაკავშირებით, რომ ნუ რა უთხრა, რა იქნება მომავალი, თვითონაც არ არის და მე მგონია ეს არის რა, რომ builder-ი mindset-ი უნდა ჩაუდო builder-ის და builder-ის mindset-ი რას ნიშნავს, რომ გაინტერესებს ბევრი რაღაცა.
ბევრი რაღაცა გაინტერესებს და შექმნა გინდა. არა ხარ მომხმარებელი ინფორმაციის, ან მომხმარებელი TikTok-ზე რო რაღაც ისულელებს უყურებ და სკროლავ, თუნდაც Facebook-ზე რა. მაგრამ შექმნა გინდა რაღაცების და ქონი, იმიტომ რომ ყველასთან საშუალება გაქვს. ხო. აი მე ძალიან მეხმარება მათ შორის, ხა ძალიან სულ რაღაც არის, მაგრამ აი არასდროს არ მქონდა ხოლმე რომ აი description-ები და რაღაცები ვაკეთო რა. ხო. ჩანწერს ვტვირთავ ხოლმე YouTube-ზე, მე მაგას ხოლმე ტრანსკრიპტს, მაგას მე ვტვირთავ ChatGPT-ს, ვეუბნები რომ description-ები გამიკეთოს, თავის time code-ებით ყველაფრით, ემოჯებით მთელი ამბავი და რაღაცა 2 წუთის ამბავი არის ჯამში, ხო. ეხლა მე რო აქ ჩაუჯდე უყურო 1000 ჯერ თან edit-საც მევაკეთებ და ანუ თან ესეთ საქმეა რომელიც არ გაინტერესებს. არ მაინტერესებს, ხო, მექანიკური საქმეა და არა კრეატიული და მიჩენე დრო არ დავხარჯო ისეთ რაღაცაზე რა, რაც ნუ მეორე ხარისხოვანი ნაწილია ჩემს ეს არის მნიშვნელოვანი რომ აქ ჩვენ რაღაცა კომუნიკაცია გვაქვს და ინფორმაციას ვაზიარებთ და მე იმედი მაქვს რომ იქ მაყურებელი ვინც ამას მოისმენს რაღაცა პატარა მიმართულებას მივცემთ ან დავაფიქრებთ ან თუ არ დავაფიქრებ საინტერესო შეიძლება იყოს მისთვის ეგ არის ჩემთვის თავი ღირებულება და ხა იმის ეკითხა ტექსტის ნაწილი და რაღაცები რომელიც სამწუხაროდ ალგორითმისთვის მნიშვნელოვანი ნაწილია ხო მაგაზე უნდა დახარჯოთ რა მე პირადად და რახან AI მსუბუქებს და მიმართავს მაგ ამბავს ეგ რა თქმა უნდა კომფორტული არის დათო, ეხლა მაშინ აი ზოგადად განათლებაზეც რო ახლა შევეხეთ, ერთია რომ ბავშვს ჩაუდებ და როგორ მიცემ ამის საშუალებას რომ განვითარდეს და მეორეა ზოგადად განათლების ნაწილი რა, იმიტომ რომ MIT-ზე, Harvard-ზე, Stanford-ზე რაღაცებზე ვახსენეთ ჩვენ და განათლების პრიორიტეტების ნაწილიც რა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს განათლება და საუნივერსიტეტო განათლებაც მათ შორის იცვლება და ტრანსფორმაციას გადის, არ ვიცით როგორ ჩამოყალიბდება, მაგრამ რაღაცა მე ჩემი ხედვები მაქვს და შემდეგ ნახოთ როგორ განვითარდება, როგორ წარმოგიდგენია, მათ შორის ჩვენ არის ქვეყნისთვის რა, როგორ უნდა დაპრიორიტეტდეს განათლების ნაწილი, თან ეხა კიდე არის ერთი ნიუანსი, ალბათ შევავით ნახოთ მე შევეხებით არ შევეხებით, მაგრამ ეხა ერთი ქალაქი ერთი ფაკულტეტის ნაწილი, ჩემთვის პირადად რა, იმიტომ რომ ამაზე მე არც არ მსმენია რომ ეგ ვინმეს ეთქვა ერთ-ერთ პრობლემად, მაგრამ ძალიან ბევრი იმუშავეთ აი მეწარმეობის მიმართულებაში მათ შორის რომ არა მხოლოდ ბიზნესზე ისწავლებოდეს ეგ ჯგუფში ისწავლებოდეს ასევე საბუნებისმეტყველებაზეც, ამაზეც ინჟინერიაზეც რომ ამ ჯგუფში მოხვდეს ბევრი სხვადასხვა მიმართულების ადამიანები რომ ერთ თიმად რო ფორმირდება, იდეებს გაცვლიან სხვადასხვა მიმართულების ადამიანები იქნებიან, სტარტაპის ჩამოყალიბების მეტი შანსიც არის და ამ შემდეგ რა. ეგ იყო ჩვენი ერთ-ერთი ამბავი და მათ შორის კონკურენცია უნივერსიტეტებს შორის, იმიტომ რომ ტექნოლოგია რო ვითარდება, ძალიან მნიშვნელოვნად კონკურენცია იყოს. რომ მაგალითად რავი ინჟინერმა სხვა ტიპი სხვა ადამიანი ნახოს ან მათ შორის რაღაცა ჩელენჯიც იყოს რა და აი ხა ძალიან ართულებს ეგ ამბავი რა. კან ფაქტობრივად და თუ გახსოვს, არ ვიცი, თავიდან ხო იცი რომ მე ილიაში დავიწყე რა, ფაქტობრივად რომ დავბრუნდი, ძალიან მალე რაღაცნაირად აღმოჩნდა, რაღაცნაირად ჩემი მეუღლის რაღაც გავლენით ალბათ აქ ვასწავლიდი entrepreneurship. ხო და გახსოვს ალბათ რომ აი ეს იყო ჩემი რომ დავინახე რომ აქ ბიზნეს სკოლას როგორც არა მარტო აქ არ არის მარტო ილიანს უნისან საბედნიეროდ ხო ანუ ბიზნეს სკოლას გონია რომ ეს entrepreneurship მაგათია და რაღაც ის არ ქვია სხვა რო ეხება რაღაც ცოტა ცუდად გრძნობენ თავს არა და ეს უნდა იყოს multidisciplinary ხო ყველაფერში უნდა იყოს ეს entrepreneurship-ი და აბსოლუტურად მართალი ხარ ამ ხრივ უბრალოდ ახლა განათლების ხრივ მე ახლა არ მიყვარს ხოლმე საუბარი იმაზე რაც არ მესმის ამიტომ მე ზოგად განათლებაზე ვერ ვიძახი მე ერთადერთი აი ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და მომავალისთვის როგორ უნდა მოამზადო ამ კუთხით აი ამაზე შემიძლია ლაპარაკი. ერთი ფაკულტეტი, ერთი როგორ ვთქვი? ერთი ქალაქი, ერთი უნივერსიტეტი, ერთი ფაკულტეტი. აი ეს ამაზე შემიძლია ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საერთოდ არ მესმის რა არის. ხო, ხო. რატო უნდა იყოს ესეც არ მესმის და შემთხვევაში არც მაინტერესებს, იმიტომ რომ იმდენი რაღაც bullshit-ი ბოდიში მესმის იქიდან არც მაინტერესებს და ამიტომ მოდით ამაზე დავკონცენტრირდეთ, აი მომავლისთვის როგორ მომზადოთ ადამიანები, ხო? და ამისაც უნდა შევხედოთ სიმართლეს თვალებში, იმიტომ რომ სიმართლე და სტატისტიკა, ძალიან მიყვარს ეს გამოთქვა, სტატისტიკას ვერ მოვატყუებ, ხო? სტატისტიკა ჩვენ გვეუბნება, რომ აი ესეთი ეწარმოები, ხო, აქტიური მეწარმოები, რომლებიც ცვლიან სამყაროს, არიან ძალიან ცოტანი. ხო 0.5% ვახსენე, ახლა ისე ვახსენე 0.5%. ზუსტად არავინ არ იცის რამდენი პროცენტია, მაგრამ ასეთ ხალხი ძალიან ხშირად არის broken ხალხი. ხო? არ არის მაინც და მაინც რაღაც იდეალური ადამიანი. რაღაცა მთელი ცხოვრება ვიღაცას უმტკიცებ, შეიძლება რაღაც მამამ თქვა რაღაცა არ გამოვა შენგან არაფერი ან რაღაცა აქვს ჩიგნით ამას, მაგრამ ბევრი არ არიან ასე. დანარჩენი ხალხი ძირითადად არის არა აქვს ეს ამბიცია, ხო?
იმიტომ არის ალბათ გაგიგია ეს, ხო, მდიდარი ხალხი რო ცდილობს რომ არ დაუტოვოს ბევრი საერთოდ ხო, რაღაც მინიმალური დაეტოვოს, რომ ეს დრაივი არ მოუკლას, ხო? და კიდე არსებობენ ინვესტორები, ერთ-ერთი ცნობილი არის, რომელიც აი ზუსტად კარგი ოჯახიდან გამოსულ იმაში არ დებენ ფულს. იმიტომ რომ გონიათ რომ აკლია დრაივი, ხო, ამას. ამიტომ ეს არის minority რა, ეს ხალხის და ეს ხალხი მაინც გამოვა, მაინც იპოვის თავის იმას. მე რაღაც ფოკუსირებას იმაზე არ გავაკეთებდი. მაგ არის მასიურად როგორ უნდა ქნა რომ მოამზადო ეს ხალხი მომავლისთვის. და მე რა ვიცი, ყველაფერს რო უყურებ, მხოლოდ პრაქტიკით შეიძლება ამის გაკეთება. ანუ რაღაცნაირი სწავლება უნდა გადავიდეს ასეთ დარგებში, მეტყვი 100% experiential იმაში უნდა იყოს. კი. იმიტომ რომ რა ვიცი, ვიდეოს მოსმენა და ლექტორის მოსმენა და რაღაცა, ლექტორი უნდა იყოს, პროფესორი უნდა იყოს, ინსპირაცია. კი, როლმოდელი პრაქტიკოსია. კი. ანუ ეს თუ რაღაცას ყვება ყოველთვის მაგალითებით და ნუ კაია რომ საკუთარი მაგალითებით, მაგრამ სხვა მაგალითებითაც უნდა ყვებოდეს და ინსპირაცია გაუკეთოს. აი იმას თუ შეუძლია, შენ შეგიძლია იმას თუ გამოვიდა, შენც უნდა ისაკნა და დანარჩენი უნდა იყოს ეს experiential და რას ნიშნავს experiential, ხო? უნდა მიცე პროექტები და უნდა აკეთებინა პროექტები. ეს პროექტი შეიძლება სხვადასხვა დონისთვის იყოს სხვადასხვა დონის პროექტები, ხო? სკოლაში იყოს სხვა პროექტები, უნივერსიტეტში იყოს სხვა პროექტები, მაგრამ კეთებით უნდა ასწავლო. მაგალითები. როგორ გადავიყვანოთ ეს არ ვიცი, ეცმი. ხოლმე მე უყურებ რა ხდება დისკუსიები ამ იმაზე, ნუ ხომ მთავრობა რაც აკეთებს აბსურდია, TSU და ის რა ქვია, GPI იქაც აბსურდია, მე რომ მკითხო, იმიტომ რომ ეხლა ცხადია რომ ეხლა მე მაგათ ხარესა ვარ, მაგრამ ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას ხედავ იქ, რომ ელემენტარულად რო შეხედო რექტორებს და იმეებს, ეს ისეთ ხალხია, რომელიც ისმის საკითხი შეუძლიათ მაგათ გარდაქმნა ამის, ხო? რეალურად, ხო? რაც აჭირდება განათლებას. კი. მაგრამ თან ის არის მან, რომ ყველაზე ცუდი ასე თქვა, ჩემი დაკვირვებით, რომ მე ძალიან ბევრი ადამიანთან მაქვს შეხება, რომ იმ უნივერსიტეტებში არსებობენ ადამიანები, ენთუზიასტები, რომელიც ძალიან ბევრს შრომობენ. რომ რაღაცა გადაარჩინონ, წამოწიონ თავისი დროის, ენერგიის, თუნდაც ფულის ხარჯებს კი, რომ იქ ბავშვებს რაღაცა მიცენ. ეგეთი ადამიანები ყველაზე მეტად მეწოდებიან ძალიან ცუდი სიტყვა, მაგრამ ალბათ ეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შრომობენ და არ უფასდებათ, იმიტომ რომ ვერ ხედავენ რა და ეგეთი ადამიანები ეწირებიან ესეც აი მაგალითი მიზის აქ ერთ-ერთი მათა უბრალოდ TSU-ში და იმაში არ ახარ, მაგრამ მაინც ახლა ყველა თითქმის ყველა უნივერსიტეტი მე ცოტათი გამიმართლა რაღაც მომენტში, იმიტომ რომ ილიაუნის რაღაც პოზიცია უჭირავს და ეგ ცოტა მიამაყება სამით, მაგრამ იმედია რომ არ შემოგვიტრიალდება ცუდად. მეც ვამბობ რომ ილიაუნი გამორჩეული ამ ხრივ რომ რაღაცნაირად ახერხებს ერთი კარგი ხალხის მოზიდვას და შენარჩუნებას და აი ამით ნამდვილად გამორჩეულია. იმედია რომ დიდი ხანი შევინარჩუნოს. ხდება ხოლმე გულია იმ TSU-ზე ძირითადად, იმიტომ რომ TSU მაგ და რა თუ უმრავლესობას ხო TSU აქვს დამთავრებული ჩვენ. TSU-ზე ქვეყანას სამიმართებაში TSU სხვა ისა რა კონტექსტი არის სხვა აბსოლუტურად მესმის ეს ყველაფერი. მაგრამ ხდება გული, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი არ ვითარდება კარგად. უკვე კაი ხანი და ამიტომ ხდება. ხო და აი მეც სამწუხაროდ რაღაც აზრიანს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არა ვარ ამის სპეციალისტი, არ ვიცი როგორ უნდა გარდაქმნა. თუ პროსტორე ტექნიკურად კი ვიცი როგორ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ აი დანარჩენი პოლიტიკური, ხო, პრაქტიკაში რაც გჭირდება აი ამის გაკეთებას, ახლა რო ვიცოდე ალბათ რა ვიცი, შევეცდებოდი რომ რექტორი გამختارიყო რომელიღაც, მაგრამ არ ვიცი და კი ვიცი რომ საჭიროა. ძალიან მაგარი საქმე არის ქვეყნისთვის ამის გაკეთება, მაგრამ ვიღაცებმა უნდა გააკეთოს. კი. თან ერთი მაშინ ეგ შეგვიძლია უბრალოდ უთხრათ, რომ ისედაც ეგრეა, ხო, ეხლა ისეთი დრო არის, რომ თვითგანვითარება არის. ხო, ლოგიკურია. ნებისმიერ უნივერსიტეტს სადაც არ უნდა ჩააბარებს თუ არა, ადამიანი უნდა იყოს მოტივირებული თვითგანვითარებაზე და ამის ბევრი ონლაინ უფასო რესურსი არსებობს. YouTube არის, Google არის, უამრავი წყარო არის, Harvard და Stanford თუ გინდათ სწავლა ონლაინ უდევთ ყველა კურსი და შეგიძლიათ შეხვიდეთ. პრობლემა ამასთან არის ის, რომ ეს რამდენი ხანია უკვე, ხო, ანუ მარტივი truth, რომელიც ну, it's uncomfortable, რა თვალში რო შეხედო, ის არის რომ შენ თუ სწავლა გინდა, არ გჭირდება არც TSU, არც ილია, შენ შეგიძლია შენ თუ ისწავლო.
მაგრამ რეალობა ის არის, რომ უმრავლესობა ხალხს არ შეუძლია, ხო, უმრავლესობა ხალხს რაღაც სჭირდება კიდე. და ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ უთხრათ, ის რომ თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, აი, რო გვაშინებენ ხელოვნური ინტელექტის შეცვლა. აი ესეთ ხალხს შეცვლის ხელოვნური ინტელექტი. რამენერად უნდა მოახერხო, ისე რა ქვია, ჩაჯდე ამაში. რავი, მას შეგვიძლია ესეთ ნოტაზე დავამთავროთ, ალბათ, დღევანდელი ჩაწერა. მე ერთ პირობას დაგადებენ, რომ კიდე ერთ შეხვედრა გავაკეთოთ. ბევრი რაღაც გვაქვს გასარჩევი, მათ შორის საქართველოში ეკოსისტემაზე, სტარტაპებზე და შემდეგ ეს კონკრეტული დღე და დღევანდელი ჩვენი შეხვედრა CES-ზე ზოგადად ტექნოლოგიების განხილვას და აი განათლებით დავასრულეთ ბოლოში, რომელიც ალბათ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი არის ამ ყველაფრის. და ძალიან დიდი მადლობა დათო ამ ყველაფრისთვის. იმ ყველაფრისთვის. სანამ დავუთავოთ ერთი კითხვა მინდა დაგესვა. შემდეგი შეხვედრისთვის. მოდი აბა მითხარი, რამდენ ხანში, როგორ ფიქრობ, რამდენ ხანში შენ გეყოლება, უბრალოდ საშუალება გექნება, რომ რობოტი შეიძინო, რომელიც სახში, აი, subscription-ი გექნება რა, იტალიური κουიზინი, ფრანგული κουიზინი, 9.99, რაღაც 9 ლარი, 3 ლარი დაამატე subscription-ი. აი ესეთი რობოტი რამდენ ხანში შეგიძლია რომ შეიძინო? 3500 ლარი, ან 4000 ლარამდე. ხო. აი რა prediction-ი გექნება წელი მითხარ. მე ვიცი რომ ნეო არის ესეთი რობოტი. აუ კომპანია რომელსაც აწარმოებს აღარ მახსოვს, მაგრამ subscription-ზე აქვს თვეში $500 ამერიკაში. შეგიძლია ერთი არა, მე ვიძახი თვითონ, არა, როგორ არის, იცი, მოდელი იქნება ალბათ, რომ შენ შეიძენ რობოტს და მე subscription-ი იქნება. ხო, Tesla-ს როგორ ხო, self-drive და რაღაც. ანუ რაღაც მაქსიმუმ 5 წელს ავიღებ მე რა. მაქსიმუმ 5 წელს. ამ შეიძლება რომ მომავალ წელს უკვე რომ რაღაც კომპანიამ გააკეთოს ეგ რაღაცა, მაგრამ 5 წელიწადში მე კონკრეტულად ვთქვი რომ 4000 ლარზე ის იყო. კაი, დოლარია ვიღოთ. $5000 ნაკლებად. იმიტომ რომ ერთია საქართველოში, კაი, საქართველოს არ გვინდა, მოდი გლობალურად ველაპარაკოთ. $5000 იაფირო ღირდეს. არა, $5000 ბევრია. $3000 იაფირო ღირდეს. იმიტომ რომ ზოგი რობოტი ღირს და subscription-ზე არ ვილაპარაკოთ. მაგრამ ნუ აი ეს რომ მოგიგوارებს საერთოდ პრობლემას. საჭმელს გააკეთებს რაღაც. არა, საჭმელს კონკრეტულად. საჭმელს. ყველაფერზე არ არის ჯერ, იმიტომ რომ ყველაფერი მე მგონი ასე მარტივად არ იქნება. ავიღოთ მაშინ, ძალიან ოპტიმისტი ვარ მეც. 1 წელი, 2 წელი მაქსიმუმ რა. 1 წელი, 2 წელი. ხო. რა ვიცი, მე უფრო ეთქო შენ ჩემზე ოპტიმისტი, მე მეგონი მე ვარ ოპტიმისტი. მაგრამ მე მგონი ეს 2030-31-ის ამბავი იქნება რა. რამდენი წელია? 5 წელი. 5 წელი. აი ნახოთ, მაგრამ მე შეიძლება ეს გამოცდილებიდან მოდის, იმიტომ რომ ყოველთვის ასეთ კითხვას რომ მეუბნები, ყოველთვის აღმოვაჩენ ხოლმე რომ უფრო ოპტიმისტია რომ ვიდრე რეალობაში. და უკვე სხვანაირად პასუხობ. მე უბრალოდ რაღაც რო ვადევნებ ხოლმე თვალს იქ, აგერ ნეოც როგორ სწავლობს, ანუ ხედვით სწავლობს რა და რაც ბევრი ვიდეოს ვყურებ ხოლმე, სადაც კვერცხის ომლეტის აგდება სტაფის მუშაობას. და ეხა ეგ უკვე ძალიან ბევრი საქმე არის მაგ ყველაფერს რა. კვერცხის აღება შეუულიათ, გატეხვა შეუულიათ, ტაფის ესე ტრიალი შეუულიათ და მე ამას ვაერთიანებ უბრალოდ რა დარჩა ხო საჭმის კეთებისთვის. ხო, ნუ როგორ არის, იცი, აქ ძირითადად ფასზე არის, იმიტომ რომ პროფესიული სისტემები უკვე არსებობს, რომელია ის ცნობილი White Castle, ხო, White Castle რამდენი ხანია უკვე უყენია ეს ავტომატიზირებული სისტემა და აი ეს პროფესიული რო გადავა და მისაწვდომი იქნება ადამიანისთვის, აი ეს არის რა ძირითადად პროცესი, თორე კი ტექნიკურად ამ იმაზე არ არის საუბარი. ოკეი. ძალიან საინტერესოა. მაშინ აი, შემდეგ იმაზე, მაშინ იმას ვიზა, ანუ მე ვთქვი 2031. მე ვიზახი 2 წელი რა მაქსიმუმ. 2 წელი, ანუ 2028. 28. დავი მახსოვროთ ესა ჩაწერილი, დავმახსოვრ ვერად გვინდა ჩაწერილი. ამას გამოვხდე description-ში, რომ აი 2028 და შემდეგ შეხვედრაზე განვიხილოთ აბა. ხო, მაგრამ იქამდე შევხვდეთ. არა, იქამდე შევხვდეთ, მაგრამ განვიხილოთ აბა თუ შევცვლით თუ არა. ოკეი, შევცამხდით. შეიძლება უკვე გაკეთებული. უკვე გაკეთდეს, ხო, არ გამიკვირდება, იმიტომ რომ რა ვიცი, ხო, ძალიან ისეთი არის ეს ამბავი. შეიძლება რა ზუსტად მე რო ვთქვი ნიშამეთკი რა, ვიღაცამ პირდაპირ მარტო მზარეული რობოტი გააკეთოს. იმიტომ რომ ეხა ერთი 2 კვირის წინ გამოვიდა რობოტი, რომელიც საბავშვო ბაღებზე ბავშვებთან ურთიერთობისთვის არის. აი, იმდენი ნიშა არსებობს ეხა ცეცხლ, აი, მაგალითად მეხანძრე რობოტი, ის რობოტი, ეს რობოტი. განსაკუთრებით მე მგონი ყველაზე promising ნიშა არის მოხუცებთან. მოხუცებთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ეს არის სათამაშოებს ფრინდენ ძალიან ბევრს. აი, რაც ნახე იქ სათამაშოები იყო, რომ აი მოხუცებს აქვს პრობლემა, სითბოს გაზიარებს და ჩახუტება და ის ვიბრაცია რაღაცა ეგეთი რაღაცები იყო, ძალიან ბევრი სათამაშო იყო მაგისთვის და ხა აი ეს არის რატო არის იცი? იმიტომ რომ უფრო მეტი მოხუცი, უფრო მწვავე პრობლემაა რა, ხო იცი სტარტაპი
რაც პრობლემა მით უფრო მალე გადაწყვეტავენ. მაგიტომაც იყო საკმაოდ ბევრი დაახლოებით 40-მდე სხვა ჩასახუტებელი რობოტი ფუფულასაც თამაშო ნახე რა, რომელიც რაღაც ინტერაქციულიც იყო რამდენიმე ხა. ზოგს მარტო ვიბრაცია ჰქონდა და ესეთი გამო ემოციების გამოხატვა პატარა ჩაწერილი. ეხლა ის რომ ახსენეთ, თვალწინ დამიდგა ისე, რა ქვია, Ben Affleck-ი რომ თავის სკეპტიკური სახით რო გარჩა. რობოტს რო ეღოდება. რობოტს რო ელდობა კი არა, ეხლა მე რომ მოხუცი გავხდები და რაღაც ეხლა რობოტი მიტა და რაღაც ვერასოდეს ვერ შემიცვლის იმას რაღაცა, ეს მაგამ დამიდგა თვალწინ. ნახოთ რა, მაგარ საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობ, დროში მოგვიწვია. მე ძალიან მაინტერესებდა ხომ სულ არ ძველი დრო, იმიტომ რომ ისტორია მეც ძალიან მიყვარს რა და სიამოვნებთ რომ ის მაგარ რომ მქონდეს რაღაც წარსულში გადავიდოდი რაღაც რა, იმიტომ რომ მომავალს ისედაც ვხედავ. მაგრამ მომავალიც რა თქმა უნდა მაინტერესებს. აქ რატოა საინტერესო ჩვენი დრო უფრო რა, იმიტომ რომ ეს velocity ცვლილებების იზრდება და იზრდება რა, უფრო სწრაფად ხდება. ადე ტრენდი იცვლებოდა 2-3-4 წელიწადში ერთად. ეხლა წელიწადში რამდენჯერმე შეიძლება შეიცვალოს და ბოზოზე მე რო ვიწყებდი სტარტაპის იმაში, Samsung-ი მაშინ თვითონ პროდუქტის რაღაც წარმოიდგინე ახალი ტელევიზორი რაღაცა, 1 წელი უნდა ყოფილიყო, ეს cycle იყო, product development cycle 1 წელი იყო. ხო. ეხლა არის იგივე Samsung-ში არ ვიცი. მე მგონი რამოდენიმე კვირა არის თუ რაღაც. 1 თვე თუ 2 თვე. ძალიან აჩქარდა, ძალიან. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა დათო. იმედი მაქვს მეგობრებო რომ მოგეწონათ დღევანდელი ჩვენი ჩართვა. დათოს სხვა ინტერვიუებიც აუცილებლად მინდა რომ ნახოთ და description-ში დატოვებულ ლინკზე გადადით, გაეცანით ამ ყველაფერს და აუცილებლად ნახეთ ასევე CS-ზე სპეციალურად გაკეთებული ეპიზოდი, იმიტომ რომ ამ ერთი რომ მე ძალიან მაინტერესებდა მან წასვლა და აუცილებლად მომავალ წლიდან მუდმივი წევრი გავხდები და სტუმარი ასე ვთქვათ CS-ის, მაგრამ მეორე რომ ძალიან ბევრი ვიდეო გადავიღეთ და ვიშრომეთ იმისთვის რომ ზოგადად ქართველებსაც იქ ჩვენი თვალით დანახული, ჩემი პირადი თვალით დანახული იქაური გარემო დაგენახათ ასე ვთქვათ. მადლობა დათო მაშინ. მადლობა ავტო, აბა, წარმატებები. კარგად შეეც.